ფიჩმა საქართველოს გრძელვადიანი უცხოური ვალუტის რეიტინგი BB- დონეზე პროგნოზით სტაბილური დაადასტურა. IMF-თან შეთანხმების გავლენა ქვეყნის საერთაშორისო იმიჯზე. საქართველოს რკინიგზა აზერბაიჯანის რკინიგზასთან ერთად ერთობლივ კომპანიას დააფუძნებს, რაც წერს აზერბაიჯანული მედია საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიაზე დაყრდნობით. ანაკლის სპორტის პროექტის პირველ ფაზაში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს და პროექტს მშრალი ტვირთების ტერმინალი დაემატოს. მშვიდობისა, დღეს 26 სექტემბერია, საქმიანი ვიწყებთ დილას და რა თქმა უნდა, მე და ზაზა მოგესალმებით და შევეცდებით, რომ მომდევნო 3 საათის განმავლობაში საინტერესო სტუმრებთან ერთად შემოგთავაზოთ თქვენთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბები. ტიმთან კარგი ამბებით უნდა დავიწყოთ, გასტრონომიულ ნაწილში წარმატებებს ხშირად არ უჩვევთ და მაინც გასახარია, როდესაც კიდევ ერთ ამბავს ვიგებთ. ბრიტანეთის პარლამენტში ქართული კერძების კვირეული შედგა, რომლის შემდეგაც ქართული კერძების ნაირსახეობა პარლამენტში მდებარე რესტორნის მუდმივ მენიუში შეიტანეს საგარეო საქმეთა სამინისტრო ყოველ შემთხვევაში ასე გვაცნობს ინფორმაციას. დიდ ბრიტანეთსა და ჩრდილოეთ ირლანდიის გაერთიანებულ სამეფოში საქართველოს საელჩოს ინიციატივით ქართული სამზარეულოს კვირეული Taste Adventure to Georgia პირველად იყო მოწყობილი ამ კვირეულის ფარგლებში კი, რომელიც სექტემბრის პირველ ნაწილში გაიმართა, მსურველებს საშუალება მიეცათ, რომ პარლამენტის რესტორანში დაიგემოვნებინათ ქართული ეროვნული კერძები. ანუ ბრიტანელი პარლამენტარები ქართულ საჭმელს ჭამენ. რამხელა სიამაყისენიანია. მათი დიდი ნაწილი კი კვირეულის შემდგომ რესტორნის მუდმივ მენიუში დარჩება. ღონისძიებას უამრავი დამთვალიერებელი ესწრებოდა, ამბობენ სამინისტროში, მათ შორის ბრიტანეთის პარლამენტის წევრები, პარლამენტის საქართველოს საკითხზე მომუშავე პარტიათა შორისი საპარლამენტო ჯგუფი და მისი თავმჯდომარეც. ისე როგორც აღმოჩნდა, მენიუში იყო ჯონჯოლიც. შეიძლება ჯონჯოლი. ჯონჯოლის ხოთაშორის ყველაზე ნაკლებად მეყარს ამჟავეთა ოჯახიდან. თუმცა ისე არ უჩვევ, ხო? არა, ისე მაინც თუ არის ხოლმე შეიძლება. ნახოთ, ბრიტანელ პარლამენტარებს იქნებ განსაკუთრებით მოეწონათ კიდევ. კი, მაგრამ ის რაც ბრიტანეთში მომხიბვლელს წარმოადგენთ, ჩვენთან, ანუ საქართველოში, როგორც ჩანს, სტუმრებს მოწოდების სიმაღლეზე ვერ შევთავაზეთ. ორიოდე დღის წინ გერმანულენოვან გამოცემაში შვეიცარიელმა ჟურნალისტმა საქართველოს საკუთარი შტაბ-ჭრილობების შესახებ სტატია დაწერა და არც თუ ისე დადებით კონტექსტში მოგვიხსენია. პრინციპში არც ისე დადებითი, აქ ძალიან მსუბუქი შეფასებაა. მოკლედ, როგორც ხდება ხოლმე, არც მან დავაკლო კრიტიკა და შემდეგ საპასუხოდ არც ჩვენ დავაკელით კიბერლანძღვა და წყელვა. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, ვსაუბრობთ სტატიაზე სახელად თბილისის სასოწარკვეთის მუზეუმი, რომლის ავტორსაც ბერნარდ ოდენალის არ მოეწონა ის, რაც არც ჩვენ მოგწონს. ანუ გადატვირთული მოძრაობა, მუქი ფერები, ჩამონგრეული შენობები და დეპრესიული განწყობა ქალაქში. ავტორი ამბობს, რომ მის განცხადებას არ იზიარებენ არც მისი მეგობრები, არც თანამშრომლები რედაქციაში და არც მისი მეუღლე, მაგრამ რა გინდა, ფაქტია მიზეზების განმარტებისას მან თქვა ის, რასაც თავად ჩვენს ხშირად ვამბობთ ხოლმე. ქალაქში იმდენი მანქანაა, ფეხიციარული თითქმის შეუძლებელია. უბრალოდ ქუჩის გადაკვეთაც კი სიცოცხლის საფრთხის შექმნის ტოლფასია. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ხალხი ძალიან სტუმართმოყვარე და მეგობრულია. ქართულ ხალხსა და თბილისელებზე ცუც ვერაფერს ვიტყვით. სტუმარ მასპინძლობაში ისევ კარგი ქულები დავიწერეთ ამ შემთხვევაში, თუმცა როგორც ჩანს ინფრასტრუქტურულ ნაწილში, რა თქმა უნდა, მანქანების ნაწილში კვლავ აქილევსის ქუსლად რჩება თბილისი და არა მხოლოდ თბილისი. ჟურნალისტი აღნიშნავს, რომ ეს არ არის რეცენზია ქალაქზე, ეს არის მისი შტაბ-ჭრილებები, თუმცა ფაქტია შტაბ-ჭრილებები არ დაემთხვა, მათ შორის მისი მეგობრების შტაბ-ჭრილების, მაგრამ მაინც ღირს იმაზე დაფიქრება, როდესაც რაღაც უსიამოვნო არის, მით უმეტეს ბევრ ნაწილში შესაძლოა დავეთანხმდეთ. უცხოთვალის მიერ დანახული რეაქციები და კრიტიკული მოსაზრებები პირველ რიგში უნდა მივიღოთ და გავაანალიზოთ და გავიგოთ, რატო გვაკრიტიკებს ასე. და აქვე პასუხი მათთვის, ვინც ფიქრობს, რომ მან შეადარა რომელიმე განვითარებულ ევროპის ქალაქს, აი მაგალითად პარიზს ან გერმანიის რომელიმე ქალაქს, ის ამბობს, რომ სულაც არ იყო მისი ხედვა ამაზე დამყარებული და მისი შეფასება. თბილისზე იყო მგონი კონცენტრირებული და საერთოდ არ იყო შემდეგ Facebook-ზე კომენტარებში დედის ამდენჯერ ხსენება ან რაღაც ოჯახის წევრების პასუხად. მოკეთ, ნუ სტუმართ მასპინძლობა მაინც არ დაგვიწუნეს. მსოფლიოს ყველაზე სტუმართმოყვარე ქალაქის გამოსავლენად კი 5 მილიონი ტურისტია გამოკითხული და იქ საქართველოს მაინც ვერ ხვდება. მთავარი კრიტერიუმი კომფორტი და ადგილობრივების მხრიდან მეგობრული დამოკიდებულება გახდა. ხოდა შეგადავწყვიტე, რომ ეს რეიტინგი თქვენთვის გაგიზიაროთ. ყველაზე მეგობრული ქალაქების ათეული, სადაც თბილი და კეთილი ადამიანები ცხოვრობენ, ასე გამოიყურება. მე-10 პოზიციაზეა შეერთებული შტატების ჯორჯიის შტატის უძველესი ქალაქი სავანა, რომელსაც ყოველწლიურად მილიონობით ტურისტი სტუმრობს. ის რომ სავანა მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე სტუმართმოყვარე ქალაქია, ადგილობრივი მოსახლეობის დამსახურება გახლავთ. სავანას კეთილი ადამიანების გარდა სხვა ბევრი ღირსებაც აქვს, მაგალითად პარკები, ისტორიული შენობები და ფეხით სიარული, ასევე ქვით მოკიწყლული ქუჩები.
ნებისმიერი მსურველს მიიღებს. ამერიკის ერთ-ერთ ლამაზ ქალაქათაც ითვლება სავანა. მას მოყვება დიდი ბრიტანეთი, ლონდონის შემდეგ ედინბურგი ყველაზე პოპულარული და მიმზიდველი ქალაქია ტურისტებისათვის და მრავალი ღირსშესანიშნაობისა გარდა ამისა, რომელიც ქალაქში არის ადგილობრივების კეთილგანწყობაც განსაკუთრებულ შთაბეჭდილებას ახდენს სტუმრებზე. შემდეგია სიდნეი, მერვე პოზიციაზე, ავსტრალიის ყველაზე დიდი და გამორჩეული ქალაქი, ოპერის თეატრი და ჰარბორის ხიდი. აქ უამრავ ტურისტს იზიდავს, მაგრამ მოქალაქეებით ძალიან კარგი მასპინძლები არიან. ხოდაშორის სიდნეისთან დაკავშირებით და ავსტრალიასთან დაკავშირებით ეს კრიტერიუმი ძალიან ბევრ სხვა რეიტინგში შეგვხვედრია. ავსტრალიის ერთ-ერთი ყველაზე ცოცხალი და მჩქეფარე ქალაქი არის მელბურნი, რომელიც ცხოვრების განსაკუთრებით მაღალი დონით არის გამორჩეული და აქ ყურადღება გართობას, ტურიზმს, სპორტს, ადამიანებისთვის ხელსაყრელ და ჯანსაღ გარემოს ეთმობა. შესაბამისად, არც გასაკვირი არ არის, რომ მელბურნის მოსახლეობა მეგობრული და სტუმართმოყვარეა. ახალი ზელანდიის უდიდესი ქალაქი ოკლენდი კი ეკოლოგიურად ძალიან სუფთა და კრიმინალის მხრივ ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ქალაქია მსოფლიოში, შესაბამისად მას მე-6 პოზიცია ერგო. სიმ რიპი საკმაოდ ცნობილი და პოპულარული ქალაქია ასევე ტურისტებისათვის. ქალაქ კამბოჯის ჩრდილო-დასავლეთში მდებარეობს და ადგილობრივი ბუდისტები ძალიან ჭკვიანები, კეთილები და სტუმართმოყვარეები არიან, როგორც ამბობენ. კორკი ასევე ქალაქი ირლანდიიდან, კორკელები სახელგათქმულები არიან თავისი კეთილი და მეგობრული ხასიათით და ყოველთვის მზად არიან, რომ მოგზაურობა დაუვიწყარი გახადონ, ამის გადამწყვეტება ღირს. ირლანდიის დედაქალაქი, ყველაზე დიდი ქალაქი დუბლინი, ცნობილია თავისი ღირსშესანიშნაობებით, ძეგლებით, ისტორია, რომელიც ასევე 100 წელს ითვლის და ამავე დროს მესამე ყველაზე სტუმართმოყვარე ქალაქი და მეგობრული ქალაქია მსოფლიოში, რა თქმა უნდა, მისი ცხოვრებლების დამსახურებით. და მეორე პოზიციაზეა ჩარლსტონი, კალიფორნიის შტატის უძველესი ქალაქი, კეთილი და მეგობრული, ადგილობრივები კომფორტსა და სიამოვნებას არ მოგაკლებენ, ამბობენ გამოკითხული მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი. და გოლუეი, მსოფლიოს ყველაზე სტუმართმოყვარე ქალაქად არის დასახელებული, ის დასავლეთ ირლანდიაში მდებარეობს. ქალაქში ასევე ძალიან საყვარელი და სტუმართმოყვარე მოსახლეობა ცხოვრობს, მაგრამ თუ არჩევანს გააკეთებთ ამ ქალაქზე, დიდი შანსია, რომ მოგზაურობისას ბევრი კარგი მეგობარი შეიძინოთ და ეს არ იყოს მხოლოდ მოგზაურობა ემოციებისათვის ან რაღაც სანახავრს. როგორც აღმოჩნდა, ირლანდია და შეერთებული შტატები რეიტინგში ძალიან ბევრჯერ არის მოხვედრილი. ბრიტანეთისგან წავიდოდი დიდი სიამოვნებით. თავისუფლად არც ერთ ქალაქში არ ვარ. აქედან არ ვარ ნაყოფი, მაგრამ გამაუცეს წელს პორტუგალიელებმა, რომლებიც აი 10 წამით ერთ ადგილზე რუკით გაჩერების შემთხვევაში აუცილებლად მოდიან და გეხმარებიან ისეთ დონეზე, რომ არც დარეკვას დაგზარდებიან, აი არაფერს პრობლემას არ შეგექმნიან. ხო, ანუ რატომ უცნაურია ამ ჩამონათვალში რომ არ მოხდა პრინციპში. პრინციპში ამ ათეულში მოხვედრის რა გითხრათ, მაგრამ თბილისის მერია მოწინავე პოზიციებზე გადასანაცვლებლად იბრძვის ალბათ საჯარო უწყლების ჩამონათვალში უტენდეროდ შეძენილი მომსახურებების მიხედვით. აღმოჩნდა, რომ ქალაქის ჩინოვნიკები 2017-2018 წლის საახალწლო გაფორმებისთვის 3 მილიონ ლარს დახარჯავენ. მერია ტენდერის გარეშე გამარტივებული წესით აპირებს შეისყიდოს საახალწლო ილუმინაციები და აქსესუარები და ამაზე თანხმობას შესყიდვების სააგენტოსგან ითხოვს. თბილისის მერიის კუთვნილი კომპანია თბილსერვის ჯგუფი შეზღუდული ვადების მიზეზით 3 მილიონის მომსახურების გამარტივებულ შესყიდვას ითხოვს. საახალწლო განათებები ქალაქის მასშტაბით 10-დან 15 დეკემბრამდე უნდა ჩაირთოს. ასევე ნათქვამია, რომ საახალწლო ილუმინაციებისა და აქსესუარების დიდი მოცულობიდან გამომდინარე, მათი სამონტაჟო სამუშაოები მოითხოვს არანაკლებ 6 კვირას. აღნიშნული განცხადება 16 ივნის შექმნილი ქალაქ გაფორმების სპეციალური კომისიის შესაბამის დასკვნაში არის გაფორმებული. ანუ მე ამბობთ, რომ მათ ჭირდებათ ტენდერის გარეშე ილუმინაციების შესყიდვა, იმიტომ რომ არ აქვს დრო. ხო, ახალი წლისთვის. ახალი წლის. ეხლა რა რიცხვია? არა, მაგას თავი დაანებე. აი ძალიან ბევრჯერ გვისაუბრე, რომ ახალი წელი ხო მოძრავით არის, არ ვიცით, რომ 31 დეკემბერს ღამე საქართველოში და მთელ მსოფლიოში ეს გრინვიჩის მერიდიანიდან არის ერთი დღე, რომელიც 31 დეკემბერს ღამე აღინიშნება ხოლმე. სიმართლე მე ძალიან მომწონს, როცა ახალ წელს თბილისი არის განათებული და მორთული, მაგრამ ნუ აი ვერაფრით ვერ ვიგებ მიზეზს და არგუმენტს, რატომ შეიძლება მერია მარიცოდეს 31 დეკემბერს მოდის ახალი წელი. ფაქტობრივად იგივე შემთხვევა არის აი ჯარში გაწევაზეც და ამაზე ჩვენი სტუმრებიც ხშირად საუბრობენ ხოლმე განსაკუთრებით გიორგი ბაჯელიძე თუ გახსოვს, მუდმივად ისე ხდება, რომ ესეც სპეციალური შესყიდვის წესით არის, სადაც შესაბამისი
სერვისები შესყიდული, არადა ჯარში გაწვევაც ხო ახალთელზე უფრო ხშირად არის წელიწადში და ორჯერ. თან კონკრეტულ დროსა და ვადაში მეტყვით იცი დაახლოებით ვის შეიძლება უცნაურია როგორ ვერ შეიძლება ამის ისე დამეჯმენტება რომ იყოს გამჭირვალე და ასე ვთქვათ კითხვები მოხსნილი იყოს თან ხო ახალ წელს გაფორმებასაც შეიძლება წელს მაინც მინდა ვისურვო რომ მხოლოდ რუსთაველზე არ იყოს და იქით პერიფერიულს არ დავარქმევთ სხვა უბნებშიც ცხოვრობს ხალხი და კარგი იქნება თუ ერთ ნატურას მაინც ამოთქვათ ხოლმე იმედია პირდაპირ არ გაიგებენ და თქვათ ერთ ნატურას არ დაგიდებენ. მხოლოდ ის შემიძლია ვთქვა რომ მართლა ვერ ხვდები რატო არ შეიძლება 15 იანვრიდან სამზადისის დაწყობა და შესაბამისად ყველა წესის დაცვით უკეთესი პირობის მიღება და შესაბამისად უფრო უკეთესი განათლების დამონტაჟება მაჩვენებელში. ეჭი მაქვს თული მართლა არ უნდა იყოს. ხონდა ვიცით რომ 31 დეკემბერს სერვის ჯგუფის პრინციპში თავარი მიზანი არის ეს რომ გაკიდოს განათლება. ხო და ასე კიდე რამდენიმე ესეთი საქმიანობა. ამისთვის არის ცალკე სამსახური შექმნილი და მთელი წელი უნდა იფიქროს და განახორციელოს ეს და რა გახდა ამდენი წელი მართლა ეს ამბავი არ ვიცი. მოკეთ, ეხლა ის რო არის რომ შედეგებს დავალოდოთ, როგორ გაანათებენ თბილისს და რამდენად ლამაზი იქნება. ამაზეც აუცილებლად გაგაცნობთ ჩვენ საათს. არ გვეზარება ხოლმე ძირითადად ეგეთ თემებზე ვილაპარაკეთ. მადლობა მის რომ დილიდან ხართ ჩვენთან ერთად და მადლობა რომ გვიყურებთ და ასევე დარჩებით მომდევნო რამდენიმე საათის განმავლობაში ჩვენ მაყურებლებად. ჩვენ კი გთავაზობთ ვიდეო ანონსს, ვინ იქნებიან დღევანდელი სტუმრები და რას უნდა ელოდოთ. 26 სექტემბრის დილას ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად საქმიანად იწყებენ. მარინა უშვერიძე, ილია გიგაური, მანანა ოქროპირიძე, ლუკა კამკამიძე, ივან ჰალადინა, IGH-ის დირექტორთა საბჭოს პრეზიდენტი და გოგა მელიქიძე, გალტენ ტაგარტის საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი. მასპინძლობთ ბლექსიედის გამარჯვებულებს საქმიანი დილის სტუდიაში და ტურიზმის რუბრიკაში მაია სიდამონიძე, ქეთევან ჭუმბურიძეს, USAID-ის პროექტის ზრდას დირექტორის მოადგილეს უმასპინძლებს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა, TV პირველზე. გუშინდელი ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარდა და მისი ფასი 2 ლარს და 58 სუდრის. სრულება თეთრის მეოთხედი იყო. გაუფასურდა ევრო, რომლის კურსის სრულებამაც 2 თეთრ სუმცირედით აჭარბებს და 1 ევრო 2 ლარსა და 95 თეთრთან მრგვალდება. გაუფასურდა თურქული ლირა და დღეისთვის 70 თეთრად ფასობს. ფუნტის ღირებულება მინიმალურად შემცირდა და 3 ლარსა და 35 თეთრთან მრგვალდება. ამასთანავე ფიჩმა საქართველოს გრძელვადიანი უცხოური ვალუტის რეიტინგი BB-ზე პროგნოზით სტაბილური დაადასტურა. სარეიტინგო სააგენტო აღნიშნავს, რომ ապრილში საქართველოს მთავრობამ და საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ახალ შეთანხმებას მოაწერეს ხელი, რის მიხედვითაც საქართველოს IMF-ისგან რეფორმის ხარდასაჭერად 285.3 მილიონს მიიღებს. სააგენტო აღნიშნავს, რომ პროგრამის მთავარი მიზანი საშუალოვადიან პერიოდში ფისკალური კონსოლიდაციის მიღწევაა, ამასთან სტრუქტურული რეფორმების გატარება, შიდა დანაზოგების შექმნა და სავალუტო რეზერვების გაძლიერება. ფიჩის შეფასებით სავალუტო ფონდის პროგრამა მიკროეკონომიკური პოლიტიკის წამყვანი ნაწილი იქნება. აქვე მაშინ დავამატებ ამ ყველაფერს საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კომენტარიდან ამონარიც კობაგონეტაძემ 2018 წლიდან შემცირებული განაკვეთის მოლოდინზე ისაუბრა. ეს ხდებოდა ბლუმბერგთან ინტერვიუში. წელს განაკვეთი უკვე 2 ჯერ გავზარდეთ, მაგრამ ჩვენი პროგნოზის მიხედვით პოლიტიკის განაკვეთი ეტაპობრივად შემცირდება მის ნეიტრალურ დონემდე, რომელიც 5%-ის ფარგლებში ამბობს კობაგონეტაძე. ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი 2018 წელს ძირითადად გაუმჯობესებული საგარეო ფაქტორების გამო 4.5%-იან ზრდას ელოდება. მიმდინარე წლის 8 თვის განმავლობაში კი ექსპორტი 29%-ით არის გაზრდილი, ტურიზმიდან მიღებული შემოსავლის ზრდა 28%. შეადგინა ფულადი გზამბილები კი 20%-იან ზრდას აჩვენებს. მოკლედ, ასეთი ამბებით ვიწყებთ ბიზნეს სიახლეებს, წინ კიდევ არაერთი საინტერესო ამბავი გველდება. აქ სტატისტიკებს მოგაკლებთ და რამდენიმე წამში ვიქნებით პირდაპირ ეთერში.
2017 წლის აგვისტოში წინა თვესთან, ანუ ივლისთან შედარებით, საქართველოს კომერციულ ბანკებში განთავსებული დეპოზიტები 777 მილიონი ლარით გაიზარდა. მათ შორის ლარში განთავსებული დეპოზიტები 296 მილიონი ლარით, ხოლო უცხოურ ვალუტაში მოზიდული დეპოზიტები 127 მილიონი ლარით არის გაზრდილი. 2016 წლის აგვისტოსთან შედარებით 2017 წლის აგვისტოში ლარში განხორციელებული დეპოზიტები 1,622 მილიონი ლარით არის ნამატი, ხოლო უცხოურ ვალუტაში დეპოზიტები 391 მილიონი დოლარით. აგვისტოში დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტმა 66,2% შეადგინა. ივლისში დოლარიზაცია 66,4%, ხოლო ერთი წლის წინ 69,8%-ს უტოლდებოდა. ჯამში უცხოურ ვალუტაში განხორციელებულია 12 მილიარდ 400 მილიონი ლარის, ხოლო ლარში 6 მილიარდ 300 მილიონი ლარის დეპოზიტით. საქართველოს რკინიგზა აზერბაიჯანის რკინიგზასთან ერთად ერთობლივ კომპანიას დააფუძნებს ინფორმაციას აზერბაიჯანული მედია სტანდარტ ფურს გლობალ რეიტინგზე დაყრდნობით ავრცელებს. სარეიტინგო სააგენტოს ინფორმაციით ერთობლივი საწარმო ბაქო, თბილისი, ყარსის რკინიგზის საქართველოს მონაკვეთზე გავრცელდება. ამასთან, როგორც აზერბაიჯანული მედია წერს, სარეიტინგო სააგენტომ საქართველოს რკინიგზის რეიტინგს გადახედა და B+-დან B დონეზე სტაბილურ პროგნოზიდან ნეიტრალურამდე შეამცირა. ბაქო, თბილისი, ყარსის სარკინიგზო ხაზის ქართულ მონაკვეთზე პირველმა სატესტო მატარებელმა ჯერ კიდევ 2015 წლის 29 იანვარს გაიარა. ამჟამად პროექტის უდიდესი ნაწილი დასრულებულია და მისი ამოქმედება უახლოეს პერიოდში გეგმება. ანაკლის სპორტის პროექტის პირველ ფაზაში კი შესაძლოა ცვლილებები შევიდეს და პროექტს მშრალი ტვირთების ტერმინალი დაემატოს. კომპანიაში ცვლილებას ცენტრალური აზიიდან მშრალი ტვირთების გადაზიდვაზე მზარდ მოთხოვნას უკავშირებენ. ცენტრალური აზიიდან მშრალი ტვირთების გადაზიდვის კუთხით კიდევ უფრო გაზრდილ მოთხოვნას ვხედავთ და ზუსტად არ ვიცით, მაგრამ შესაძლებელია, რომ პორტის განვითარების პირველ ფაზაში სწორედ მშრალი ტვირთების ტერმინალი დავამატოთ. იგეგმებოდა, რომ ეს მეორე ან მესამე ფაზაში მოხდებოდა, მაგრამ დიდი მოთხოვნის გამო თავიდანვე ვფიქრობ მის დამატებას, რომელიც 2-დან 5 მილიონ ტონამდე მშრალი ტვირთის მიღება შეძლებს, ამბობს ანაკლიასიტის ფინანსური დირექტორი გიორგი ჩუგოშვილი. და ისე უბრუნდებით რკინიგზას, ოღონდ ამ შემთხვევაში თბილისის შემოვლით რკინიგზაზე ვისაუბრებთ, რომელიც ალტერნატიული ვარიანტის ტექნიკურ ეკონომიკურ კვლევას ჯერ ვერ ვხედავთ. ამის შესახებ თავად ირაკლი ლექვინაძემ განაცხადა. მერის მოადგილის ინფორმაციით, ქალაქის ხელმძღვანელობა რჩება იმ პოზიციაზე, რაც რკინიგზის ცენტრიდან გადატანას გულისხმობდა. ამავე დროს შეგახსენებთ, რომ თბილისის შემოვლით რკინიგზის მშენებლობაზე 2012 წლამდე 210 მილიონ დოლარამდეა დახარჯული პროექტი კი 2013 წელს დაკონსერვდა. მთავრობის 2016 წლის 9 აგვისტოს განკარგულების მიხედვით პროექტის განხორციელების ფორმაზე საბოლოო გადაწყვეტილება საქართველოს რკინიგზას განკარგულების ძალაში შესვლიდან 4 თვეში მაქსიმუმ 2016 წლის 9 დეკემბერს უნდა მიეღო. თუმცა ხელისუფლებამ პროექტის განხორციელების ფორმაზე გადაწყვეტილების მისაღებად ეს ვადები ვერ გამოიყენა. ალტერნატიული რკინიგზის პროექტის გეგმა ბუნებრივია არსებობს და ქალაქის პოზიცია რომ ცენტრიდან რკინიგზა იქნას გადატანილი იქნას გადატანილი ეს პრინციპი შეიძლება ითქვას რომ ამ ნაწილში დაცულია. პეკინის გამზირზე ველობილიკი ბევრს მოაწუნა და ბევრი კრიტიკაც მოვისმინეთ. შესაბამისად, ირაკლი ლექვინაძეს რა თქმა უნდა ვკითხეთ ველობილიკების განვითარების გეგმასთან დაკავშირებითაც, როგორი ხედვა აქვს თბილისის მერიას. აღმოჩნდა, რომ ველობილიკების განვითარების საჭიროებას ვაჟა-ფშაველასა და ყაზბეგის გამზირზეც ხედავენ. როგორც მერის მოადგილი ამბობს, ამ მხრივ ინფრასტრუქტურის განვითარება საჭიროა იმისთვის, რომ ველოსიპედმა სატრანსპორტო ფუნქცია სრულყოფილად შეასრულოს. და ლექვინაძე განმარტავს, რომ თავდაპირველად ამ ქუჩებზე არსებული ინფრასტრუქტურის შეფასება მოხდება, რაც წელს სავარაუდოდ ვერ მოესწრება. ბუნებრივია არსებობს იდეები შემდგომი განვითარების ამ ველობილიკის, რომელიც შეიძლება მოიცავდეს იგივე ვაჟა-ფშაველას გამზირს და მოიცავდეს ყაზბეგის გამზირს, რაც უკვე მთლიანობაში კრავს საკმაოდ კარგ წრეს იმისათვის, რომ სწორედ ამ მიმართულებით ველოსიპედი გამოყენებული იქნას როგორც სატრანსპორტო საშუალებად.
მსხვილი ყაზახური ტურისტული კომპანიები აჭარის მიმართულებით მუშაობას იწყებენ. ტურიზმის დეპარტამენტის მიერ ორგანიზებული ინფოტურის ფარგლებში კი ტურსააგენტოების მენეჯერები სწორედ რეგიონს სტუმრობდნენ. 4დღიანი ინფოტურისას მონაწილეები რეგიონის საზღვაო, სამთო და ეკოტურისტულ შესაძლებლობებს გაეცნენ. ისინი უკვე სტუმრობდნენ ბათუმში არსებულ მაღალ და საშუალო ბიუჯეტიან სასტუმროებსაც, სადაც ტურისტებისათვის ასევე სერვისების და ურთიერთთანამშრომლობის საკითხებთან დაკავშირებულ ყველა დეტალს გაეცნენ. ყაზახურ და ქართულ ტურისტულ სააგენტოებს შორის თანამშრომლობის დამყარების მიზნით სასტუმრო ინტურისტში ორმხრივი შეხვედრებიც იმართებოდა. საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ორგანიზებით თბილისში საქართველოს ინდოეთის ბიზნეს ფორუმი შედგა. ღონისძიება ინდოეთის რესპუბლიკის სრულუფლებიანმა ელჩმა და სომხეთის რესპუბლიკაში ელჩმა საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის გენერალურ დირექტორის მოადგილესთან ერთად გახსნა. ბიზნეს ფორუმზე დასასწრებად და ქართულ კომპანიებთან ორმხრივი შეხვედრების გასამართად ქვეყანაში 20-მდე ინდური კომპანიაა ჩამოსული. ინდოეთის ბიზნეს დელეგაციის წევრი კომპანიები კი სხვადასხვა სფეროებს ერთდროულად წარმოადგენდნენ. მათ შორის იყო ფარმაცია, ტექნოლოგიები, ბოთლის დამამზადებელი მანქანები, ბუნებრივი წყლის გადამუშავება, მშენებლობა, მედია, უძრავი ქონება, ლოჯისტიკა და ასე შემდეგ. პირველ ნაწილში თავის მხრივ პრეზენტაციები საქართველოს საინვესტიციო პოტენციალის შესახებ გაიმართა, ხოლო ფორუმის მეორე ნაწილში 50-მდე ორმხრივი შეხვედრა შედგა ბიზნესებს შორის. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის ახალი მოფრენის ტერმინალი დღეს 15 საათსა და 45 წუთზე ოფიციალურად გაიხსნება. ტერმინალის გახსნას ტავ-ჯორჯიას წარმომადგენლობა, პრემიერ-მინისტრი და სხვა ოფიციალური პირები დაესწრებიან. ტერმინალის მშენებლობა გასული წლის ივლისში დაიწყო და მისი ფართობი 12,000 კვადრატული მეტრია. პროექტი არსებული ასაფრენის ზოლის 3 მოსვლო ბილიკების რეაბილიტაციას, ტერმინალის 5 ახალ სადგომს და მგზავრთა ხიდით უზრუნველყოფას მოიცავდა. ინაცვლებს კახეთისკენ, სადაც რთველი ბოლო ეტაპზე ინაცვლებს 11,000-ზე მეტი მევენახის 85,000-ზე მეტი ტონა ყურძენი უკვე გადამუშავებულია. ასამდე ღვინის საწარმომ ჩაიბარა ამ დრომდე ყურძენი. შევაჯამებთ რიცხვებს ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარესთან გიორგი სამანშულთან ერთად, რომელიც კახეთიდან სულ მალე უკვე რაჭისკენ გადაინაცვლებს. მოგესალმებით ბატონო გიორგი, ახლა სატელეფონო ჩართვით გვერდება. ბატონო გიორგი, დილა მშვიდობის გესმით ჩვენი. ბატონო, დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა ჩართვისთვის. ბატონო გიორგი, შევაჯამოთ რა ხდება კახეთში, უკვე დასასრულისკენ მიდის რთველის ეტაპი, სანამ რაჭაში გადაინაცვლებთ. კიდევ ერთხელ მინდა რომ თქვენგან მოვისმენო ინფორმაცია, რამდენად წარმატებული აღმოჩნდა ეს რთველი და როგორი არის ამ დროისათვის რიცხვები. კი ბატონო, ბოლოსკენ გადაინაცვლა, თუმცა აქტიური კრეფა არის, მაინც ჯერჯერობით კახეთში ყოველდღიური გადამუშავება 5,000 ტონაა უკვე 10-ზე მეტი დღის განმავლობაში, ანუ სტაბილურად იკრიფება ყურძენი მთელი კახეთის მასშტაბით, მათ შორის ახმეტის, თელავის რაიონებში. პრინციპში ალბათ მომავალი კვირაში დასრულდება კრეფა და საგარეჯოს რაიონით აქტიურად დაიწყებს ყურძნის კრეფას. დღეს სხვადასხვა შეხვედრა გვაქვს საგარეჯოში ადგილობრივ თვითმმართველობასთან და მევენახეებთან, სწორედ ჩვენი საკითხებთან დაკავშირებით და ჯამში. საკმაოდ სიტყვა წარმატებულს ვერიდებით ხოლმე ჩვენ, მაგრამ ძალიან კარგი წველი გვაქვს სუბსიდიის გარეშე მოგეხსენებათ და ძალიან კარგად გამოჩნდა ყურძნის ბაზარი, სადაც ხარისხი და ფასი მართლაც ერთმანეთზე იყო დამოკიდებული. ბატონ გიორგი, ტრადიციული ჯიშები ჭარბობს წელსაც, როგორც წინასწარ თქვენ მიერ გამოქვეყნებული ანგარიშებიდან ჩანდა ღვინის ჩამბარებლების შესაბამის მოსავალში. მაინც თუ შეგვიძლია რაიმე ფორმით შევადაროთ წინა წლის პროპორცია ჯიშების ნაყოფთან შედარებით, გვაქვს თუ არა რაიმე სიახლეები ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ხშირად ვსაუბრობთ და თქვენც აქტიურობთ მთელი წლის განმავლობაში განსხვავებული ჯიშების წინ წარმოწევაზე. ამ მიმართულებით რა წელს თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე შეინიშნება რაღაც ცვლილებები.
სხვადასხვა სტატისტიკა შეხედავს მაინც ქართველი მწვანე შედარებით ნაკლები რაოდენობით და საფერავი ლიდერობენ კახეთში, თუმცა არის ის ტენდენცია, რომელიც სასახად აღსანიშნავია, რომ სხვა ჯიშებით, იგივე თუნდაც კახური მწვანე, რომელიც შედარებით მეტია, ქისი და ხიხვი უფრო და უფრო პოპულარული ხდება და უფრო მეტია მოთხოვნა ამ ხუთენზე, პრინციპში რაოდენობრივად ჯერჯერობით ესე ჩქარა ვერ დაეწევა, მაგრამ ახალი ვენახები შენდება ამ ჯიშების და ფასები არის უფრო მაღალი, ესეც სასწრაფოა, იმიტომ მოთხოვნა ზრდის ფას მოგხსენებთ. ანუ მომავალ კვირაში ველოდებით კახეთში უკვე რთველი საბოლოო ეტაპზე გადასვლას და რაჭაში დაწყებას. წინასწარი პროგნოზი რაჭასთან დაკავშირებით როგორი გაქვთ? რაჭაში იქაც საკმაოდ კარგი რთველია, ცოტა ნაადრევს თვალს ველოდებით. დღეს მიდის ჩვენი თანამშრომლები ადიან, რომ დახედონ იქ სიმწიფეს. ფიქსობთ, რომ თვალისადაც 1-დან 5 ოქტომბრამდე დაახლოებით ამ პერიოდში დაიწყება ყურძნის კრეფა. ერთადერთი ტექნიკური საშუალება, ტექნიკურად არის მოსაგვარებელი, რომ ის მეღვინეები, რომელსაც ჯერ კახეთში არ დაუფთავებიათ თველი, უნდა გაემგზავნონ რაჭაში და როგორც კი მოახერხებენ, ან ორივე ადგილას ყურძნის მიღებას, ალბათ იქაც აქტიური თველი გაჩაღდება. რაოდენობა შედარებით ნაკლებს ველოდებით. ფას როგორ ველოდებით რაჭის მეღვინეებთან ურთიერთობაში? მოგესალმებათ, რაჭაში სუბსიდირება დარჩა, ასე რომ ფას ველოდებით, რომ 3+2, ანუ 5 ლარი იქნება დაახლოებით 1 კილოგრამი ალექსანდროულის და მუჯურეთულის ჯიშის ყურძნის ფასი. და ბატონ გიორგი, სანამ დაგემშვიდობებით, ფაროსანასთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, მევენახეებს თუ ემუქრებათ რაჭასა და კახეთში რაიმე პრობლემები ფაროსანადან გამომდინარე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საუბრობდა, რომ გავრცელება მავნებლის უკვე მოხდა აღმოსავლეთ საქართველოს მიმართულებითაც. კი ბატონო, ზოგადად ფაროსანა საკმაოდ დიდი პრობლემა არის ქვეყნისთვის, ეხლა შემოიჭრა ეს მავნებელი ჩვენთან და რა თქმა უნდა აზვას დაინდობს, თუმცა ჯერჯერობით თქვა ვაზის გაჩანაგების ესეთი დიდი შემთხვევები არ გვაქვს, უფრო დასავლეთ საქართველოში იყო ეს ისენი შემთხვევები და მე მგონია, რომ ეს არ არის ხოლმე მევენახების ან მხოლოდ სხვა რაღაც ხილის წარმოების პრობლემა, მთელი მოსახლეობა ერთად უნდა ანუ წლევანდელ მოსავალთან დაკავშირებით მავნებლის თქვა რაიმე კვალი შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ მოსავალთან დაკავშირებით ხო პრობლემა არ აქვს. მომავალში უნდა ვებრძოლოთ ერთად ტოქსის მეურნეები ყველა ამ მავნებელს. დარწმუნებული ვარ, ყველა შესაძლო საფრთხესთან დაკავშირებით შევეცდებით, რომ ერთობლივად მოვახდინოთ მათ შორის ინფორმირება იმ ფერმერების, რომლებიც ამ მიმართულებით დაინტერესებული არიან. მადლობა გიორგი სამანიშვილს, ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე საუბრობდა საქმიანი დილის პირველ ნაწილში კახეთიდან, თუმცა რამდენიმე დღეში ველოდებით უკვე ინფორმაციებს რაჭიდან. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ბიზნეს სიახლეები, ქართული წარმოების ჩანთები ბეგელსი პოლონეთში უნდა გაიყიდოს. კომპანია პროდუქციას ვარშავისა და კრაკოვის მაღაზიებში განათავსებს, სადაც ძირითადად ქართული ნაწარმი იყიდება. ხისა და ტყავის ჩანთების მწარმოებელი კომპანიის ერთ-ერთი დაფუძნებელი საქმის კურსთან ამბობს, რომ საზღვარგარეთ დიდი დაინტერესებაა ქართული ელემენტებით დამზადებულ ნაწარმზე, რასაც ხელს ადგილობრივი დიასპორაც უწყობს. პოლონეთში ბეგელსის ჩანთები პერმანენტულად მიეწოდება ბაზარს, დანარჩენ ქვეყნებში კი კომპანია ჯერ ინდივიდუალურ შეკვეთებზე მუშაობს და როგორც დაფუძნებელი აღნიშნავს, მათ მიერ წარმოებული პროდუქცია გავიდა ისრაელში, ბელგიაში, ამერიკაში, სადაც საკმაოდ დიდი მოწონება დაიმსახურა და მომავალში კიდევ სხვა ბაზრების ათვისებასაც გეკმავენ. საფრანგეთი მიმდინარე წელს კანონმდებლობის მიღებას გეგმავს, რომლის მიხედვითაც ქვეყანა ეტაპობრივად შეწყვეტს გაზის და ნავთობის მოპოვებას. პრეზიდენტ ემანუელ მარკრონს სურს, რომ 2050 წლისათვის საფრანგეთი გახდეს ნახშირბად ნეიტრალური ქვეყანა და სათბური გაზების ემისიების შეზღუდვას გეგმავს, რისთვისაც უარს ამბობს წიაღისეული საწვევის მოპოვებაზე, როგორც გლობალურ დათბობაზე მოქმედ მნიშვნელოვან ფაქტორზე. მინისტრთა კაბინეტისთვის წარდგენილი კანონპროექტის თანახმად კი საფრანგეთი აღარ გასცემს ძიების და მოპოვების ნებართვებს. ამჟამინდელი ნებართვების ვადის გაგრძელება ეტაპობრივად შეიზღუდება, ხოლო სრულად შეზღუდვა მოხდება 2040 წლისათვის, როდესაც საფრანგეთი შეწყვეტს ბენზინსა და დიზელზე მომუშავე სატრანსპორტო საშუალებების გაყიდვას. თუმცა გადაწყვეტილება მეტწილად მაინც სიმბოლურია, ვინაიდან საფრანგეთი წელიწადში 6 მილიონ ბარელ ნახშირბადს მოიპოვებს, რაც მისი მთლიანი მოხმარების მხოლოდ 1%-ია. ლიტვა პირველი პოსტსაბჭოთა ქვეყანაა, რომელიც შეერთებული შტატებიდან ბუნებრივი გაზის იმპორტს განახორციელებს. ამავდროულად ვაშინგტონმა პირობა დადო, რომ ევროპას დაეხმარება რუსულ გაზზე დამოკიდებულების შემცირებაში. აგვისტოში განხორციელებული იმპორტი სიმბოლური ხასიათისაა, ვინაიდან რუსეთის მიერ ყირიმის ანექსიის შემდეგ ლიტვა შეერთებულ შტატებთან მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობის დამყარებას ცდილობს. ლიტვა უკვე ახორციელებს გათხევადებული გაზის იმპორტს ნორვეგიიდან, თუმცა მას მაინც სურს, რომ რუსეთს აჩვენოს, რომ ქვეყანას არჩევანის შესაძლებლობა აქვს.
გაკოტრებული ავიაკომპანია Air Berlin-ს ქვეყნის უმსხვილესმა გადამზიდავმა Lufthansa 200 მილიონი ევრო შესთავაზა. გარდა ამისა, Lufthansa მზად არის, რომ გარდამავალ პერიოდში საოპერაციო ხარჯები დაფაროს და კომპანიაში 100 მილიონი ევრო ჩადოს. იტყობინება ამასთან დაკავშირებით Reuters-ი Blindam Sonntag-ის პუბლიკაციაზე დაღმობით. ანონიმი წყაროს ცნობით, ყიდვა გაყიდვის დოკუმენტების გაფორმებას და გარიგების დახურვა შესაძლოა ასევე 3 თვე დაჭირდეს და ამ პერიოდში კომპანიებმა ევროპელი მარეგულირებლების თანხმობაც უნდა მოიპოვონ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. არ ვიცი, მაგრამ ვინც ფანჯარაში გაიხედა და ღრუბლიანობა შენიშნა, განსაკუთრებით თბილისზე მაქვს საუბარი, სხვა ქალაქებზე ვერაფერს გეტყვით. მოლოდინი ალბათ წვიმის არსებობს, თუმცა გარემოს ეროვნული სააგენტო თქვათ, ყველა ქალაქში წვიმას არ გვპირდება. მათი ინფორმაციით, ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით გამოწვეულ ამინდს უნდა ველოდოთ, რომ გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს საქართველოს მასშტაბით. დასავლეთ საქართველოში უნალექოდ ჩაივლის დღე, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან ხანმოკლე წვიმა და თან ელჭექი შეიძლება იყოს. მოკლედ იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში იქნება 27 გრადუსი, ბათუმშიც 27 გრადუსი დაფიქსირდება და ქობულეთშიც ანალოგიურად. ამ სამივე შემთხვევაში უნალექო ამინდია მოსალოდნელი, ისევე როგორც ქუთაისში, სადაც ზუგდიდთან ერთად 30-30 გრადუსი დაფიქსირდება. ოზურგეთში 28 გრადუსია ნავარაუდები, ონშიც 28 გრადუსი იქნება, ისევე როგორც გორში. ცხინვალში 26 გრადუსი დაფიქსირდება და მარნეულში 26 გრადუსია ნავარაუდები, თუმცა აქ უკვე მცირე წვიმას ველოდებით. რუსთავშიც 26 გრადუსი იქნება და მცირეოდენი წვიმა, ახალციხეში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 26 გრადუსი დაფიქსირდება, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში ხანმოკლე წვიმა, ელჭექით ნავარაუდები და აქაც 26 გრადუსი იქნება და ახალქალაქში 25 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება. სტეფანწმინდაში 17 გრადუსია მოსალოდნელი და თელავში 25, თუმცა თელავში ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ სინოპტიკოსები. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებას ველოდებით, შესაძლოა იყოს მცირე და ხანმოკლე წვიმაც და იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. 25 გრადუსი დაფიქსირდება დღეს განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა და ეს განსაკუთრებით გასახარი ამბავი უნდა იყოს მათთვის, ვინცაც ზაფხულის სიცხეები მობეზრდა, მით უმეტეს მომდევნო დღეების განმავლობაში აგრირებას კიდევ ველოდებით. ერთი ასეთი წარმომადგენელი ზაზა აბაშიძეა, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში შეუერთდები და უკვე მასთან ერთად გავაგრძელებ საქმიანი დილის სტუმრების მასპინძლობას, თუმცა ეს ყველაფერი რეკლამის შემდეგ. რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილის სტუდიაში. განათლებაზე ხშირად და ბევრს საუბრობთ ხოლმე. განათლებაზე არა მხოლოდ პროფესიულ ნაწილში, არამედ თვითშეგნებაზე და ზოგადად აზროვნების მიმართულებაზე. მათ შორის სამოქალაქო აზროვნებაზე, პასუხისმგებლობაზე, რომელიც ყველაფერთან ერთად განათლების საფუძვლებზე ყარდება. ნაწილობრივ ამაზე და უფრო ზუსტად კონკრეტულად კი პროგრამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომელიც PH International-თან ერთად ხორციელდება სკოლებში და რომლის მიზანიც არის სწორედ საწყის ეტაპზე სამოქალაქო განათლების სწავლების ხარისხის გაუმჯობესება. ეს გულისხმობს იმას, რომ სკოლის ასაკიდანვე ვასწავლოთ ახალგაზრდებს სახელმწიფოებრივი აზროვნება, ვასწავლოთ თუ როგორ უნდა მოსთხოვონ მთავრობას ხალხის პრობლემის მოგვარება, რატომ არის აუცილებელი არჩევნებში მონაწილეობა და რომ საერთოდ დემოკრატია ადამიანების მიერ საკუთარ ქვეყნებზე ზრუნვით იწყება. თუმცა ეს არ არის ერთადერთი მიმართულება, კიდევ ბევრ საინტერესო მიმართულებას გულისხმობს პროექტი და ამის შესახებ უკვე სტუმრები გვეტყვიან. მარინა უშვერიძე, სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავლის თაობა დირექტორი, ლია გიგაური, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე და მარინა ოქროპირიძე, თბილისის 102 საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგი სტუმრობენ სტუდიაში და ასევე ჩართვის ეტილიდან შემოგვიერთება ლუკა კამკამიძე, თბილისის 102 საჯარო სკოლის მოსწავლე. ლუკასაც აუცილებლად გკითხავთ შეფასებას და აზრს ამ პროექტთან და პროგრამასთან დაკავშირებით, რომელიც მისთვის და მისი მეგობრებისთვის არის გათვალისწინებული. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ქაბატონია, დავიწყებთ თქვენგან თავად ამ პროგრამის მნიშვნელობაზე და ეს არ არის ერთადერთი პროგრამა, რომელიც ამ მიმართულებით სკოლებში ხორციელდება. პარტნიორობა გადაწყვეტეთ კონკრეტულად ამ შემთხვევაში PH International-თან. რას მოიცავს ეს პროგრამა, რა მიმართულებებზეა საუბარი და რა შედეგებისთვის გაკეთდა?
მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია პირველ რიგში, იმიტომ რომ სამოქალაქო განათლებას და დღეს უკვე ჩვენ სახელი შეუცვალეთ მოქალაქეობის სწავლებას საქართველოში არც დიდი ისტორია აქვს. საპილოტო პროექტებიდან სულ რაღაც 10 წლის წინ, სწორედ 2007 წლიდან გახდა ის სავალდებულო საგანი მე-9 და მე-10 კლასებში. რა თქმა უნდა, ამ საგანს, რადგან წინაპირობები არ ქონდა განვითარების, არც შინაარსობრივად, არც პედაგოგების მომზადების თვალსაზრისით, ბევრი პრობლემა ქონდა სწავლების ხარისხთან მიმართებაში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს პრობლემები ძალიან სწრაფად დაიძრია, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციები მხარს გვიჭერდნენ და გვეხმარებოდნენ საგნის სწავლების განვითარებაში, პედაგოგთა გადამზადების კუთხით და რაც მთავარია, უფრო მეტად პრაქტიკული კონტექსტის შემოტანის თვალსაზრისით, იმიტომ რომ იმ პერიოდში პრაქტიკული აქტივობები ნაკლებად იყო განათლების სისტემაში, ასე ვთქვათ, პოპულარული და ძირითადად თეორიულ სწავლებაზე მიდიოდა ყველა გაკვეთილი. მოგეხსენებათ, სამოქალაქო განათლება არ არის საგანი, რომელსაც თეორიულად და მოსაყოლად ისწავლე. ეს არის საგანი, რომელიც გასწავლის გძენს იმ ცოდნას, რომელიც უნდა ცხოვრებაში გამოიყენო, რამდენადაც დემოკრატიულ საზოგადოებაში ცხოვრებისთვის ამზადებს ადამიანს, იმ ცოდნას უნარებს, ღირებულებებს და დამოკიდებულებებს აძლევს თითოეულ ადამიანს, რომელიც მას დაეხმარება იმისათვის, რომ იყოს აქტიური მოქალაქე, ეს იმას ნიშნავს, რომ შეეძლოს საკუთარი შესაძლებლობების სრულად რეალიზება, პასუხისმგებლობაც გაიაზროს და რაც მთავარია, საგანი არის ინსტრუმენტი სწორედ ქსენოფობიების, ძალადობის წინააღმდეგ, არატოლერანტობის წინააღმდეგ. ისე რომ ჩვენ საზოგადოებას ეს საგანი სჭირდებოდა არა მხოლოდ მოსწავლეებს, არამედ ყველა ასაკის ადამიანებს, იმიტომ რომ მზაობა ამ მიმართულებით იყო ნაკლები და ის შეფასებები, მით უმეტეს ჩვენი კულტურულ კონტექსტში ინტეგრირებული სწორად, რომელიც მანამდე არსებობდა სამოქალაქო ცნობიერებასთან დაკავშირებით, არ იყო რელევანტური. ამიტომ ჩვენ ახსენეთ მასწავლებლები, მენტორები, ჩემთვის ანუ ეს მნიშვნელოვანი საკითხია, ვინაიდან მე მოვესწარი, ასე ვთქვათ, ამ საგნის სკოლაში დატესტვას და თავად გამივლია. ამდენად აკმაყოფილებენ დღეს ისინი ამ კვალიფიკაციას, რომ ასწავლონ ბავშვებს და მათგან გაიგონ ბავშვებმა სწორედ თავადობის წინააღმდეგ, იგივე ქსენოფობიის წინააღმდეგ და სხვა ფობიების წინააღმდეგ, როგორი არის სწორი მიდგომა, ვინაიდან მე ამ ჩემი პრაქტიკიდან ვიქნები კრიტიკული და ყოველთვის ვახმოვ კრიტიკული, მახსოვს რომ ხშირად სწორედ მასწავლებლები იყვნენ ის ნაწილი, ვისგანაც აბსოლუტურად საპირისპიროს და დამახინჯებულად გებულობდნენ ხოლმე, თუმცა ამ შემთხვევაში ჩემ თაობაზე ვიტყვი, გარკვეულ წარმოდგენებს იქმნიდან, ასე ვთქვათ. დღეს რა ვითარება ამ ხრივ გაიზარდა თუ არა მომზადების დონე და ეტაპზე ვარ საერთოდ. დაგეთანხმებით, რომ მაშინ, როდესაც დაიწყო და ალბათ თქვენ მაშინ სწავლობდით სკოლაში სამოქალაქო განათლების სწავლება, მზაობა დაბალი იყო და მე ეს უკვე აღვნიშნე. რატომ? იმიტომ რომ თითოეული მასწავლებელი იმ საზოგადოების წევრი იყო, რომელშიც ცხოვრობდით და მაშინ ისეთი საზოგადოება იყო, რომ მასწავლებლებს ლიდერის როლის აღებისთვის სჭირდებოდათ მომზადება და იყო წლები, როდესაც ეს ძალიან ნელი ტემპით მიდიოდა. მათი გადამზადების პროგრამები ინტენსიური იყო, მაგრამ შედეგების ცვლილება უფრო ნელი ტემპით მიდიოდა, იმიტომ რომ მასწავლებელსაც უნდა ეს გადაიტანოს პრაქტიკაში, თვითონ უნდა კონდეს ჯერ სამოქალაქო ცნობიერება და შემდეგ შეიძლება მოსწავლეებს სწორად მიაწოდოს. თუმცა, რა თქმა უნდა, მე ვერ დავეთანხმებ იმას, რომ ეს არის ერთგვაროვანი შეფასება, მასწავლებლებიც ადამიანები არიან და მათ სხვადასხვა მზაობა აქვს და სხვადასხვანაირ აქტივობებს ეწევიან გაკვეთილზე. თუმცა, დღევანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე, აი ამ 10 წლის განმავლობაში პროგრესი არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხელშესახები. დღეს ჩვენ ყავს სამოქალაქო განათლების მასწავლებლების ძალიან დიდი კორპუსი, ძალიან მაღალ დონეზე მომზადებული აქტიურები და სწორედ ამ მომზადების ნაწილში, გარდა იმისა, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს სამოქალაქო განათლების პედაგოგების გადამზადების პროგრამებს, ძალიან დაგვეხმარა სწორედ PH-ის პროგრამები, იმიტომ რომ რესურსები შეიქმნა მასწავლებლებისთვის, მთელი აქტივობების რამოდენიმე ეტაპი გაიარეს პროფესიული მომზადების აქტივობების პედაგოგებმა და რაც მთავარია, მასწავლებლებს მიეცათ შემოქმედებითი მუშაობის საშუალება, იმიტომ რომ PH-მა დააფინანსა სკოლებში კლუბი და 1100-მდე კლუბია დღეს სხვადასხვა სკოლაში, რომელშიც მასწავლებლებიც და მოსწავლეებიც თავისი შეხედულებებიდან გამომდინარე თვითონ გეგმავენ პროექტებს და ახორციელებენ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი სამოქალაქო ცნობიერების განვითარებაში, ანუ პრაქტიკით სწავლება, პრაქტიკაში რეალიზება. ჩვენ ვცვლით სასწავლო პროგრამებს, უკვე მოგეხსენებათ და თუ აქამდე მხოლოდ მე-9 და მე-10 კლასში ისწავლებოდა კვირაში 2 საათი სამოქალაქო განათლება, ახალ სასწავლო გეგმაში ფადა შეცვლილია. სამოქალაქო განათლება, როგორც გითხარით, ერთი დიდი სახელი ექნება საზოგადოებრივი მეცნიერებების ნაწილში და ეს იქნება მოქალაქეობა, უკვე მე-3 კლასიდან იწყება. რა თქმა უნდა, ასაკი შესაფერისად ისწავლება, შესაბამისი უნარების განვითარება ხდება, დამოკიდებულებების ფორმირება ხდება და
მოყვება მთელ სასწავლობადეს მე-12 კლასის ამ პროგრამის განვითარების ეტაპებზე მე წეღან არჩევნები და სამოქალაქო პასუხისმგებლობა ვახსენე, მაგრამ ეს იწყება ბეროდ მარტივი საკითხებიდან, როგორც არის მაგალითად შუქნიშანზე, წითელზე გაჩერება, მწვანეზე გავლა და ასე შემდეგ. აი ამ პროგრამის მთავარი მიმართულებები რა არის? საიდან იწყება ამ შემთხვევაში მესამე კლასიდან, მესამე კლასელებისთვის რა შეირჩევა, ანუ ეტაპობრივად როგორ ვითარდება ეს პროგრამა? სახელმწიფო თვითონ ეს პროგრამა, რომელსაც ქვია მომავლის თაობა და რომელსაც ახლავს საუბრობთ, 3 წელი იმუშავა 500-მდე სკოლასთან მთელი საქართველოს მასშტაბით, როგორც პატარა სკოლებში, ანუ მცირე კონტინგენტიან სკოლებში, ასევე საშუალო ზომის სკოლებში, ფართო კონტინგენტიან სკოლებში, ძნელად მისასვლელ მაღალმთიან სოფლებში. მთავარი 3 პრინციპია, რომელზეც ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ხარისხიანად ისწავლებოდეს საგანი. ეს არის სახელმძღვანელო უნდა იყოს კარგად მომზადებული და ბავშვებისათვის საინტერესო. სწორედ ასეთი სახელმძღვანელოები მივაწოდეთ ჩვენ სკოლებს. ეს არის სახელმძღვანელოები, რომელიც ნაბიჯ ასწავლის სამოქალაქო პროცესებში მონაწილეობას მოსწავლეებს. აი მაგალითად არის ესეთი შემთხვევები, როცა შეიძლება ავარიული სიტუაციები იქმნებოდეს სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე, იმიტომ რომ არ არის შუქნიშნები, არ არის სიჩქარის ბარიერები. ეტაპობრივად მოსწავლეები გამოავლენენ ასეთ პრობლემებს, რომლებიც მათ აწუხებთ, რომელთა გადაჭრაც მათ შეუძლიათ და ვინ არიან ის პირები, ვინც დაეხმარებიან მათ ამ პრობლემის გადაჭრაში. შემდეგ უკვე ამ პროცესში ეტაპობრივად ჩაერთვებიან, იქნება ეს ადგილობრივ თვითმმართველობასთან მოლაპარაკება, იქნება ეს წერილის დაწერა შესაბამისი პასუხისმგებელი პირის მიმართ, მათთვის პრეზენტაციის გაკეთება პრობლემის შესახებ და სხვათა შორის ეს ადგილობრივი სტრუქტურები ძალიან ხშირად მოდიან თანამშრომლობაზე და შედეგი იდება. აი, როდესაც შედეგი იდება, ყოველთვის მოსწავლე შემდეგ უკვე 100-ჯერ მოტივირებულია და მის თანატოლებსაც კი, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ მე რა უნდა შევცვალო, მე ვინ რას მეკითხება და იყო ასეთი ნიჰილისტური დამოკიდებულება, საოცარი ეფექტი აქვს. ისეთ ცვლილებაზე გავდივართ ამ დროს, მაგალითის ძალა არის ძალიან ძლიერი. ანუ ერთი იყო კარგი სახელმძღვანელო, მეორე არის ალბათო ლიამაც ახსენა თქვენც იკითხეთ, კარგად მომზადებული კადრები, საკმაოდ რთული ამბავია, იმიტომ რომ ეს არის ღირებულებითი საგანი, კარგად მომზადებული კადრები და ამ მიმართულებით ჩვენ პედაგოგების მოსამზადებელი კურსები გავაკეთეთ დემოკრატიული მოქალაქეობის სწავლება, სადაც სწორედ ამ პრაქტიკული საქმიანობის სწავლებაზე იყო აქცენტები. 3 წელი არ არის ცოტა დრო, აი რა პრობლემები გამოვლინდა და რა ხარვეზები აღმოიფხვრა ამ პროგრამის ნაწილში, ანუ რა სარასთან იყო შეუთავსებული. ჩვენთვის ეს 3 წელი იყო, ახალი 3 წელი ახალ 500-მდე სკოლასთან, მაგრამ მანამდე 740 სკოლასთან ვიმუშავეთ 2010-დან 2014 წლებამდე. და აი სწორედ ის პირველი შერკინება პრობლემებთან, რა თქმა უნდა, აი თავიდან პროცესი ძნელად მიდიოდა, იმიტომ რომ საგნის მიმართ ისეთი მაღალი ინტერესი არ იყო. როგორც კი პროცესი ხდება ინტერაქტიული და თვითონ მოსწავლე იღებს მასში მონაწილეობას და შედეგზე გადის, მაშინვე უკვე იმდენად დიდი სტიმული იქნება იმ უშუალო გარემოში, რომ ჩვენგან ნაკლები ჭირდება სტიმულაცია. მთავარი პრინციპი რა არის? მათ უნდა მივცეთ საშუალება, რომ მათთვის აქტუალური პრობლემები რაც არის, სწორედ იმაზე იმუშაონ. აქ არაფერი არ არის ნაკარნახევი, არავითარ შემთხვევაში. ქალბატონმა ლიამაც აღნიშნა, რომ ქვეყნის კულტურული კონტექსტის შესაბამისი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ჩვენთან ყველა ქვეყანამ თვითონ უნდა გადაწყვიტოს, რა არის მისთვის კარგი მოქალაქე. აი სწორედ ამ პროცესს ჩვენ მხარს უჭერთ საქართველოში. ან თავად ამ მოსწავლეებსაც უნდა დაუტოვოთ სივრცე იმისთვის, რომ თვითონ განავითარონ ეს თავიანთ თავში ღირებულებები, რომელიც რა თქმა უნდა თუ არჩევანის თავისუფლებაზე იქნება დაფუძნებული, დიდწილად შეიძლება სწორი მიმართულებით წავიდეს და მხოლოდ სახელმწიფოსგან აკარნახევი არ იყოს. რა თქმა უნდა, აუცილებელია, ეს არის ფუნდამენტალური ნაწილი სამოქალაქო განათლების და თქვენი კითხეთ კვლევაზე, რა პრობლემები იყო და რა შედეგები დაიდო. ეხლა 7 წელი უკვე თუ კი 2010-დან 4 წელი სხვა სკოლებთან ვიმუშავეთ, შემდეგ 3 წელი სხვა სკოლებთან ვიმუშავეთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით. 7 წელი უკვე ცოტა არ არის. ზოგადად ასეთ სწავლებაში შედეგი უფრო გრიან მოდის, მაგრამ როდესაც პირველი პროექტი შეაფასა დამოუკიდებელმა შეფასებამ, იქ იყო მნიშვნელოვანი ცვლილებები დადებითი, აი მაგალითად მოსწავლეთა მიერ სამოქალაქო ინიციატივების დამოუკიდებლად დაგეგმვა. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი უნარი და აქ ზრდა გვაჩვენა ჩვენ. ალბათ გვექნება ლუკასგან შეფასებები იმაზე რა მიიღო მან, თუმცა იქამდე ქალბატონ მარინას მინდა ვკითხო ამ შემთხვევაში თქვენთვის რა იყო გამოწვევა ამ პროგრამაში და მოსწავლეების მხრიდან მიმღებლობა ან პრობლემატურობა რაში გამოიკვეთებოდა, ანუ რა მისცა პროგრამამ და ამ ახალმა მიდგომა მოსწავლეებს. თქვენი დანახული დარწმუნებულა რომ ყველაზე ცხადად შეამჩნევდით წლის დასაწყისში და წლის ბოლოს თუნდაც სხვაობას.
მოგესალმებით მე ესწავლები მაყურებელს სამოქალაქო განათლების სწავლებას მოგეხსენებათ დიდი მნიშვნელობა ენიჭება საგანი თვითონ ეხმარება პირადად მე მეხმარება მოსწავლეთა ცოდნაში პოზიტიური ცვლილებების შევიტანო და აღზარდო ისინი აქტიურ მოქალაქეებად ხელი შეუწყო რომ მათი საკუთარი პასუხისმგებლობები მოვალეობები და ვალდებულებები შესაბამისად გააცნობიერონ საგნის სწავლებისას ისინი თავისუფლად მოაზროვნეები ხდებიან რაც შეეხება პროგრამაში ჩართულობა მოსწავლეებს დაეხმარა რომ თეორიული ნასწავლი პრაქტიკაში განეხორციელებინათ და ისინი ისეთ უნარჩვევებს გამოიმუშავებენ რომელიც მოზარდობის ასაკში ძალიან უცებ ვერ შეიძენენ რა თქმა უნდა და რასაც აკეთებენ ისინი ყოველდღიური გამოცდილებით იძენენ ამ ყველაფერს მომისმენია ბევრისგან მათ შორის შეფასება რომ აი რა მაგალითს მოვყოლე წითელზე რომ უნდა გაჩერდე ის ისეც ყველამ უნდა იცოდეს და ამას არ ჭირდება სკოლაში დროის დათმობა ანუ რამდენად ეთანხმებით თქვენ ამ მიდგომას რომ ამას არ სჭირდება სწავლა და ეს გარემოებებმა უნდა გასწავლოს და რაღაცა თუნდაც სიზუგდავის დაცვა, ბუნების მოვლა და ასე შემდეგ, ანუ დამოკიდებულება რიგ საკითხებთან, რომელიც ჩვენ სამოქალაქო პასუხისმგებლობას ამავე დროს ითვალისწინებს, რამდენად საჭირო არის საგნობრივად სწავლა და რატომ არის საჭირო? საგნობრივად აუცილებელია და მნიშვნელოვანია გამომდინარე იქიდან რომ მანამდე თუ არ ხდებოდა თეორიული ნასწავლის პრაქტიკაში განხორციელება შემდგომ პროგრამის ფარგლებში გადმოცემულმა სახელმძღვანელოებმა ბავშვებს ასწავლა როგორ ჩაერთონ სკოლის თვითმმართველობაში როგორ ითანამშრომლონ ადგილობრივ თვითმმართველობასთან როგორ ინიციატივები როგორ განახორციელონ პროექტები და როგორ გადაჭრან ეს პრობლემის გზები გამომდინარე აქედან ისინი დამოუკიდებლად მოქმედებენ დამოუკიდებლად აგვარებენ ამა თუ იმ პრობლემას და მე ვფიქრობ რომ ისინი თავისუფლად მოაზროვნები დემოკრატიულად დამოუკიდებელი ადამიანებია თუ შეიძლება ამ კითხვას ძალიან საინტერესო კითხვა დასვით თქვენ გააჩნია რა ისტორია აქვს ქვეყანას დემოკრატიის რა ისტორია აქვს ქვეყანას ხო ანუ ისედაც უნდა იცოდე შეიძლება კანონის დონეზე იცოდე და არასოდეს არასრულებდე იმიტომ რომ ეს შენ ჩვევა არ არის ჩვევაში არა გაქვს ეხლა ჩვენ ძალიან მარტივად ყველა დავთანხმდებით აქ იმაზე რომ მძღოლები ეწევიან სიგარეტს საზოგადოებრივ ტრანსპორტში ნაგავს ავტომანქანების ადამიანები ავტომანქანების ფანჯრებიდან ყრიან ისედაც ანაგვიანებენ სხვადასხვა სივრცეებს ყვავილებს მასობრივი ადგილებში გამწვანებულს პიკნიკის შემდეგ ასევე თქვა ზღვის სანაპირო ბინძურდება და ნუ ეს უმარტივესი საკითხებიდან რომ დავიწყოთ ანუ აქედან გამომდინარე რა რომ ჩვენ კარგი მოქალაქეობის თქვა და ამ წესრიგის ასეთი ისტორია არ გვაქვს როგორც შეიძლება ქონდეს ევროპის განვითარებულ ქვეყნებს ხო აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა ცალკე საგნად არის საჭირო რომ ეს უნარჩვევები განუვითაროთ ახალგაზრდებს შეიძლება ბევრი წლების მერე როდესაც ქვეყანა დემოკრატიული განვითარების მიმართულებით ძალიან დიდ პროგრესს განიცდის შეიძლება ეს ზუსტად იმ კონდიციაში გადავიდეს რაც თქვენ ახსენეთ რომ ეს ხო ისედაც უნდა იცოდე იმიტომ რომ ეს შენშია შინაგანად გენეტიკურად აქვს უკვე ევროპის ზოგიერთ დავამატებდი ამას რომ იმ ქვეყნებშიც სადაც დიდი ხნის დემოკრატიული ისტორიები აქვს იმ ქვეყნებშიც კი ისწავლება ეს საგანი და ყველაფერი სწავლებადია ანუ უნდა ასწავლოს ბავშვს ვინ ან ოჯახმა ან სკოლამ ან საზოგადოებაში უნდა იყოს დამკვიდრებული რაღაც წესები რომელსაც ის გაითავისებს შესაბამისად რადგან ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი არ არის სწორედ ამ დემოკრატიული კულტურის მატარებელი და ჩვენ არ უქმნით ბავშვებს ისეთ გარემოს რომ ეს უკვე შეითავისოს და კიდევ გავიმეორებ იმ ქვეყნებშიც კი სადაც უფრო მაღალი დემოკრატიული კულტურები არსებობს იქაც ასწავლიან სწორედ სახელმწიფომ სკოლამ უნდა იყოს ვალდებულება რომ ყველა ის ძირითადი უნარჩვევები მისცეს თითოეულ მოზარდ ადამიანს რომელსაც ის მერე მომავალ ცხოვრებაში გამოიყენებს და რაც უკვე შექმნის ახალ კულტურას იმიტომ რომ თუ ჩვენ გვეყოლება თითოეული ბავშვი მომზადებული საზოგადოებაში დამკვიდრდება ახალი ტიპის კულტურა და მერე ეს კულტურა მოახდენს გავლენას ახალ თაობებზე თუმცა სწავლება რა თქმა უნდა სავალდებულო და აუცილებელია კატონებ ჩვენ შეჯამებსაც დაგბრუნდებით თუმცა ლუკასაც მინდა ვთხოვ საკუთარი აზრი დააფიქსიროს ამ პროექტთან დაკავშირებით მისი შედეგი რა იყო როდესაც ეს საგანი გაიარა რა იყო მისი მეგობრების შედეგი და როგორ დაინახა თვითონ სამოქალაქო განათლება უკვე მოქალაქის განათლება თუ არ ვსწრები ხო მოქალაქეობა გითხარი ყველაფერი სიმართლე რაც ამ პროცესზე ხდებოდა რა თქმა უნდა კლუბის წევრებთან ერთად გამიკეთებია უამრავი პროექტი მათ შორისაა საგზაო საფრთხოება ასევე მაკულატურა და ახალ წიგნებში გადაცვლა ასევე სკოლის ეზოს გამწვანება საგზაო საფრთხოებისას ჩვენ მივმართეთ ადგილობრივ თვითმმართველობას რადგანაც სკოლასთან მიმდებარე ტერიტორიაზე არ იყო საგზაო ნიშანი ფრთხილად ბავშვები და საფრთხე ექმნებოდა როგორც მშობლებს ასევე პედაგოგებს და მოსწავლეებს
მივმართეთ ადგილობრივ თვითმმართველობას, მათ ჩართეს საჭირო ორგანოები და რაღაც დროის მონაკვეთში ეს საგზაო ნიშანის დამონტაჟდა და სკოლისაკენ გზა უფრო უსაფრთხო გახდა. რაც შეეხება სკოლის ეზოს გამწვანებას, გვინდოდა უფრო მეტი ენერგი ყოფილიყო სკოლის ეზოში, დახმარების მიმართეთ სანერგი მეურნეობას. მათ უსასყიდლოდ გადმოგვცეს 30-მდე ენერგი, და შემდეგ ეს ენერგიები ერთობლივად დაბგეთ სკოლის ეზოში. ლუკა, რამდენად იყო ეს მხოლოდ დავალების შესრულება და საგნის დავალება, ანუ საგანში ჩათვლის მიღება, ან პროექტის ჩათვლა, ან რა ვიცი, ნიშნის მიღებისას გაკეთებული, ანუ შენი გადმოსახედიდან რა მიიღე ამ ყველაფრით? ანუ როდესაც თეორიულად ვსწავლობთ ამ ყველაფერს, ჩვენ როდესაც ვხედავთ მე შემდეგ საზოგადოების რაიმე პრობლემას, გვინდება რომ ეს აღმოფხვრათ, მაგალითად ის რომ სადმე ადგას რაღაც ნიშანი, ან მაგალითად გაჩერებაზე ტაბლოა გაფუჭებული. ანუ უკა როგორ არიან შენი მეგობრები, ანუ რამდენად არის ეს შენ თაობაში დამკვიდრებული, იმიტომ რომ ჩემ დროს მაგალითად პირიქით იყო, როდესაც რაღაცას ხედავდით, რომ ცუდი იყო, ვცდილობდით, ანუ მე თუ არა ყოველ შემთხვევაში და მეც უფრო აგვეფუჭებინა ზერითადად ან რაღაც. ანუ რა თქმა უნდა, ყველა თაობაში ასეთი რაღაცები, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩემ თაობაშიც იქნება შეიძლება ყოველას უნდადეს რაღაცის გაფუჭება, ან ყოველას რაღაცის გაკეთება. მე ვისურვებდი რომ ბევრი გაკეთებაში მიგეყოთ მონაწილეობა და ბევრის გაკეთებაში. მადლობა ლუკას, ჩვენ შეჯამებისთვის დაგვრჩა მხოლოდ რამდენიმე წუთი. ქალბატონია, იგეგმება თუ არა პროექტის გაგრძელება და განათლების სამინისტრო რამდენად გეგმავს დამოუკიდებლად ამ მიმართულებით უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით ყველა სკოლაში, გარდა იმ 500 სკოლისა, რომელშიც უკვე პრინციპში რაღაც დანერგილი არის ეს ეტაპი, რომ თვითონ გააგრძელოს პროგრამა. რა თქმა უნდა, მე როგორც გითხარით, თვითონ სამოქალაქო განათლების სწავლების გაძლიერება მოითხოვს იმას, რომ თვისობრივად ახალ დონეზე გადავიდეთ, ეს კი ნიშნავს იმას, რომ საპროექტო სწავლება იქნება წამყვანი, რაც ამ კლუბების მხარდაჭერას მოითხოვს ჩვენი მხრიდან. ის კლუბები, რომელიც შეიქმნა პროგრამის ფარგლებში, სკოლების დონეზე და ეს არ არის მხოლოდ 500 სკოლა, იმიტომ რომ პირველ ეტაპზე კიდე 700 სკოლაში შეიქმნა და 1000-ზე მეტი სკოლა, სადაც უკვე ფუნქციონირებს სამოქალაქო განათლების კლუბები, რომელიც აღჭურვილია, აქვს გარკვეული გამოცდილება. მდგრადობისთვის მათ ჩვენი მხრიდან მხარდაჭერა ჭირდება და ისინი უკვე თავისუფალი გაკვეთილების ფარგლებში იღებენ დაფინანსებას, რომ სხვადასხვა ტიპის პროექტები განახორციელონ. ის მასალები, რომელიც გადმოგვეცა პროექტიდან, რა თქმა უნდა, გამოყენებულია და ჩვენ თანამშრომლობთ PH-თან, სწორედ იმ მიმართულებით, რომ ახალი პროგრამები და ახალი რესურსები სწორედაც მოიცავდეს იმ საუკეთესო შედეგებს და პრაქტიკას, რომელიც ამ პროექტის ფარგლებში იყო სკოლებში განხორციელებული. დიდი მადლობა, ნამდვილად საინტერესო პროექტისათვის, თუ რამეს დამატებაგნებავთ. და ერთადერთი რაც მინდა რომ აღნიშნო, ეს ყველაფერი შესაძლებელი გახდა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით და მინდოდა რომ ეს ხალხი მადლობას იმსახურებს მართლა. კიდე საერთოდ მართულებით ხო განათლებაში მეტ უმეტეს და ინვესტიციებს. კვლავ მხარს გვიჭერს ამ საგნის სწავლების განვითარებაში. მადლობა მათ, მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. მარინა უშუერზე სამოქალაქო განათლების პროგრამის მომავალი თაობა დირექტორი, ია გიგაური საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე, მანა ოქროპირიძე თბილისის 102 საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგი და ლუკა კამკამიძე თბილისის ასევე 102 საჯარო სკოლის მოსწავლე იყვნენ საქმიანი დილის სტუდიაში. ძალიან საინტერესო თემაზე, ძალიან საინტერესო პროექტზე და მით უმეტეს შედეგებზე, რომელსაც მომავალში დავალდებით მათთან ერთად, რა თქმა უნდა. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. ჩვენ მოკლე სარეკლამო პაუზის რო გვაქვს და რამდენიმე წუთში განვაახლებთ საქმიანი დილას. თბილისის მიმდინარე წლის ბიუჯეტში მორიგი ცვლილებების სავარაუდოდ დეკემბერში შევა. როგორ უნდა განაწილდეს თანხები, როგორია წინასწარი გეგმა და რა პროგრამების საჭიროებაზე საუბრობენ მერიაში. საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაცია გასაცავის სამშენებლო სამუშაოების დაწყებას 2018 წლის პირველ ნახევარში გეგმავს. ფერმერთა ასოციაციის გეგმები საქართველოს ფერმერთა სათათბიროს დამფუძნებისა და ფერმერული საქმიანობის განვითარებისათვის ახალი პროექტის პრეზენტაცია რამდენიმე საათში დაიწყება.
სიახლეებით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში საგარეო საქმეთა მინისტრმა პარლამენტში ბოლო 9 თვის განმავლობაში დიასპორის მიმართულებით საქმიანობის ანგარიში წარადგინა. მიხეილ ჯანელიძე მოხსენების ძირითადი ნაწილი იმ სტრატეგიაზე საუბარს დაუთმო, რომელიც დიასპორული ორგანიზაციების გაძლიერებას და მათი ინფორმირების ხელშეწყობას ეხება. რაც შეეხება საზღვარგარეთ მცხოვრები თანამემამულეებისგან ინვესტიციების მოზიდვის მექანიზმებს, ამ მხრივ მინისტრს დეტალურად არ უსაუბრია. თავად დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარემ კი აღნიშნა, რომ სავარაუდოდ მომავალ წელს კომიტეტთან არსებულ საბჭოს ექნება გეგმა, სადაც თანამემამულეებისათვის საქართველოში ინვესტიციების განსახორციელებლად შეღავათების სისტემა იქნება გათვალისწინებული, მათ შორის მიწის რესურსის ათვისების მიმართულებით. ყველაზე მნიშვნელოვანი, რასაც ჩვენ ვიგმავთ, ვფიქრობთ, რაც რეალურ ეფექტს იქონიებს, ეს არის სპეციალიზირებული აპლიკაცია და სპეციალიზირებული კუთხეები საელჩოებში, სადაც იქნება სრულყოფილი ინფორმაცია მიწოდებული საქართველოში არსებულ შესაძლებლობებთან მიმართებით. არა მარტო ქართველ დიასპორელს ექნება შესაძლებლობა მიიღოს სრულყოფილი ინფორმაცია იმ პროექტების შესახებ, რომელიცაც სახელმწიფო თავაზობს მოქალაქეებს სოფლის მეურნეობის სფეროში, მეწარმეობის განვითარების, ახალი წარმოების დაწყების მიმართულებით, ინოვაციური პროექტების დაწყების მიმართულებით. ნამდვილად ვპირდები ჩვენს დიასპორის წარმომადგენლებს, ვისაც ინტერესი გააჩნიათ საქართველოში ინვესტიციების განხორციელებისა, რომ ჩვენ მოწოდებულები ვართ და ნამდვილად დიდი სურვილი გაგვაჩნია იმისა, რომ მაქსიმალურად გამოვგზავნოთ ყველა შესაძლებლობა, იქნება ეს მიწის რესურსების ათვისება თუ სხვა მიმართულებები, რომ ხელი შეუწყოთ მათი აქტივობების საქართველოში განხორციელებას. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალი წლის განმავლობაში სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭო, რომელიც შექმნილია კომიტეტთან, ამ წელდებაზე მუშაობას საბოლოოდ დაასრულებს. მიმდინარე წლის ბიუჯეტში კი მორიგით ცვლილებების სავარაუდოდ დეკემბერში უნდა შევიდეს დედაქალაქის მერის მოადგილის განმარტებით. ამ დროს ბიუჯეტში გარკვეული თანხების მობილიზება და პრიორიტეტულ მიმართულებებზე გადანაწილება შესაძლებელი ექნება. რაც შეეხება 2018 წლის ბიუჯეტის პროექტს, ირაკლი ლექვინაძის განცხადებით, დოკუმენტზე მუშაობა დაწყებულია და მერის შესაბამისი სამსახურები კონკრეტული პროექტების ხარჯების გაწერაზე მუშაობენ. ტრადიციულად შეიძლება ეს მოხდეს ნოემბრის ბოლოს ან დეკემბრის დასაწყისში, რადგანაც სწორედ ამ პერიოდში ჩნდება ძალიან ბევრი ისეთი რესურსი, რომელიც შეიძლება გადანაწილდეს სხვადასხვა პრიორიტეტულ მიმართულებებს. როგორც წესი, ეს ძირითადად ხდება ან ინფრასტრუქტურის მიმართულებით, ან სოციალური მიმართულებით. ხა წელს როგორ იქნება, ამას ალბათ გვიჩვენებს საჭიროებები, თუმცა ტრადიციულად ძირითადად ეს ორი მიმართულებაა მთავარი პრიორიტეტი. ენგურჰესის ეფექტიანობის გაზრდა ელექტროენერგეტიკული ბაზრის ახალი მოდელის პირობებში შეიძლება. დავით ჩარიკაძის განმარტებით, სავარაუდოდ რამდენიმე წლის წინ საქართველოს ამ მხრივ ახალ ეტაპზე გადავა და ენგურჰესისათვის ჰიდრომააკუმულირებელი სადგურის მშენებლობა გახდება საჭირო. სადგური დღისა და ღამის საათებში ჰესის მიერ ელექტროენერგიის გამომუშავებას დააბალანსებს, რაც ბაზარზე ვაჭრობას უფრო მოქნილს გახდის. ენგურჰესის მიერ წარმოებული ელექტროენერგიის 40% ოკუპირებულმა აფხაზეთმა უნდა მოიხმაროს, 60% კი საქართველოს დანარჩენმა რეგიონებმა. თუმცა ბოლო რამდენიმე წელია ეს ზეპირი შეთანხმება ზამთრის თვეებში მაინც ირღვევა, რადგან აფხაზეთის რეგიონში ელექტროენერგიის მოხმარება მკვეთრად არის გაზრდილი. ეს არის პირველადი შეფასებები მუშავდება გვაქვს გარკვეული მონახაზი. ეს მოითხოვს კიდევ დამატებით კვლევებს, რომელიც ფილოსოფიასთან არის დაკავშირებული და საჭირო იქნება ამისათვის გარკვეული ფინანსური ხარჯების გაწევა. ამ ეტაპზე ვართ. ძალიან მოვიწყავთ, რომ ჩართული იყოს კერძო სექტორი. საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაცია გასაცავი სამშენებლო სამუშაოების დაწყებას 2018 წლის პირველ ნახევარში გეგმავს. მშენებლობის პირველ ეტაპზე გაბრუღული იქნება 2 შემფასებელი ჭაბურღელი. ჩატარებული სამუშაოების შედეგად კი მიღებული იქნება დამატებითი გეოლოგიური ინფორმაცია და დაზუსტდება საცავის ტექნიკური პარამეტრები. სამგორის გასაცავის მშენებლობის დასრულება 2021 წლისათვის იგეგმება.
პირველი ვიცე-პრემიერის განცხადებით, კერძო საპენსიო სისტემის ამოქმედების შედეგად ბიუჯეტის ხარჯი 90 მილიონ ლარზე მეტით გაიზრდება. Როგორც ცნობილია, კერძო საპენსიო სისტემა გავრცელდება პრინციპით 2+2+2 სისტემით. სისტემის სამი მონაწილე მხარეა: მთავრობა, დამსაქმებელი და დასაქმებული, რომელიც ყოველთვიურად განახორციელებენ 2%-იან შენატანს დასაქმებულის პერსონალურ საპენსიო ანგარიშზე, რაც საბოლოოდ ჯამში 6%-ს უდოლდება. მთავრობაში ამბობენ, რომ საპენსიო რეფორმა 2018 წლის მესამე კვარტლიდან ამოქმედდება. ხელისუფლება რამდენიმე თვეა კანონპროექტის საჯარო განხილვებს სხვადასხვა ჯგუფებთან დახურულ ფორმატში მართავს, მაგრამ დრაფტი ჯერჯერობით საჯარო არ არის. როგორც ქუმსიშვილმა საქმის კურსთან განაცხადა, საპენსიო სისტემაში ჩართვა მოქალაქეებს გარკვეული კატეგორიებისათვის სავალდებულო იქნება, ნაწილისათვის კი ნებაყოფლობითობა შენარჩუნდება. საქართველოს ფერმერთა სათათბიროს დაფუძნების და ფერმერული საქმიანობის განვითარებისათვის მნიშვნელოვანი ახალი პროექტების პრეზენტაციაა დაგეგმილი. შეხვედრაზე, რომელსაც პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკის მინისტრი, გარემოს დაცვის მინისტრი და მთავრობის სხვა წევრები დაესწრებიან, ფერმერთა ასოციაციის მიერ არის ორგანიზებული და წარმოადგენს დარგის განვითარებისათვის 4 ახალ პროექტს. ფერმერთა სათათბირო, საქართველოს ფერმერთა სადისტრიბუციო კომპანია, აგრონავტი და გზა ფერმერობისკენ. სათათბიროს ფორმირება მოხდა ევროკავშირის მხარდაჭერით, ორგანიზაციის ქია საერთაშორისო კავკასიაში მიერ განხორციელებული ემპარტის პროექტის თანამშრომლობა სოფლის განვითარებისათვის საქართველოში და ასევე ორგანიზაცია ოქსფამის ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის ეროვნული სასურსათო უსაფრთხოების სტრატეგიის სრულყოფა და მცირე ფერმერების მხარდაჭერა სამხრეთ კავკასიის ფარგლებში. სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე გიორგი ხანიშვილი ფრანგული კოოპერატივის აქსერიალის აგრარული განვითარების მენეჯერს შეხვდა და ამ შეხვედრაზე საქართველოში მარცვლეული კულტურების თესლის წარმოების და მეფრინველეობის დარგში ბიოწარმოების განვითარების შესაძლებლობები განიხილეს. ჟან ფრანსუა ბერგერის დეტალური ინფორმაციით უზრუნველყოფის მიზნით შეხვედრა გაიმართა ასევე მეფრინველეობის და მარცვლეული კულტურების თესლის მწარმოებლებთან. ამ ვიზიტის ფარგლებში მინისტრის მოადგილემ ასევე ფრანგ მენეჯერს თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი მარცვლეული კულტურების საშრობი და შესანახი მეურნეობა ლომთაგორა დაათვალიერებინა. ფრანგული კოოპერატივის აგრარული განვითარების მენეჯერმა ასევე მზადყოფნა გამოთქვა თანამშრომლობის კუთხით და ქართულ მწარმოებლებს საქართველოში სათესლე მასალით უზრუნველყოფის პირობებით ხორბლის ახალი ფრანგული ჯიშების გამოცდაც შესთავაზა. უკრაინის ინფრასტრუქტურის მინისტრმა კი სასამართლოში ავიაკომპანია Fly Ukrainas წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა. მინისტრმა საგანგებო ბრიფინგზე ისაუბრა ამასთან დაკავშირებით და აღნიშნა, რომ სარჩელი მომზადებულია, რათა სასამართლოს გზით დაიცვას პატივი და ღირსება. სარჩელი სასამართლოში შეტანილია და იმედს გამოთქვამს, რომ მალე განიხილავენ. ის ასევე მიიჩნევს, რომ მანიპულაციები, რასაც Fly Ukraina მიმართავს, არ არის წესიერი და მას ჯანსაღ კონკურენციასთან კავშირი არ აქვს. 2017 წლის 26 ივლისს უკრაინის ინფრასტრუქტურის მინისტრმა განაცხადა, რომ ავიაკომპანია Fly Ukraina სასამართლოში 3 სარჩელი შეიტანა. ერთ-ერთი კი ითვალისწინებს, რომ რეინიერსა და ლვოვის აეროპორტს შორის გაფორმებული მემორანდუმი ბათილად უნდა იყოს ცნობილი. Fly Ukraina ითხოვს ასევე, რომ 15 მარტს სამინისტროსა და ლოუკოსტერს შორის გაფორმებული მემორანდუმის არასრულყოფილება აღიარონ. ავიაკომპანიის მოთხოვნას წარმოადგენს ასევე ხელშეკრულების ასლის გამოთხოვა და მიყენებული ზარალის დაახლოებით 20 მილიონი გრივნას თანაზღაურება. NASA-ს წარმომადგენლები საქართველოში ვიზიტით იმყოფებიან 1977 წლის 25 სექტემბრის ისტორიული რიცხვიდან 40 წელია გასული. სწორედ ამ დღეს ლეგენდარული მისია შესრულდა NASA-მ ხომალდ ვოიაჟერით კოსმოსში გააგზავნა ეგრეთ წოდებული ოქროს ჩანაწერი, რომელზეც 27 მუსიკალურ ნაწარმოებს შორის ქართული ჩაკურულიც იყო. დეტალები ნინი ლონგურაშვილის მიერ მომზადებულ სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. ჩაკრულოს კვირეულის ფარგლებში NASA-დან მოწვეული სპეციალური სტუმრები რობ მენინგი, მარსის პროგრამის ამჟამინდელი მთავარი ინჟინერი და ლეგენდარული მისიის ვოიაჟერის ერთ-ერთი შემქმნელი ჯონ კასანი ტექნოპარკში სტარტაპერებს შეხვდნენ. NASA-დან მოწვეულმა სტუმრებმა სტარტაპერებს საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს და მათ შეკითხვებს უპასუხეს. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ ვიმყოფები. საქართველოს ქმნის გარემო, სადაც კრეატიულ ადამიანებს შეუძლიათ იმუშაონ ერთად იმისთვის, რომ გამოიგონონ ახალი პროდუქტები.
დაიმუშავონ ფიქრის ახალი გზები და იმუშაონ ერთად. ეს ყველაფერი კი კრეატიული სამუშაოს ცენტრალური ნაწილია. ეს ძალიან ეგზოტიკური ადგილია ინოვაციური გამოგონებებისთვის. მსგავსი გარემო ადამიანებს აძლევს საშუალებას გააკეთონ ის, რასაც ფიქრობენ. ეს არის გარემო, სადაც ადამიანებს არ სჭირდებათ მითითება თუ რა უნდა გააკეთონ, არამედ ადგილი, სადაც ისინი თავად იგონებენ ამის გზებს. NASA-ს წარმომადგენლების საქართველოში ვიზიტი ისტორიული კოსმოსური მისიის 40 წლის იუბილეს ემთხვევა. 1977 წელს ცნობილი ამერიკელი მეცნიერის კარლ სეიგანის ინიციატივით NASA-მ ხომალდ ვოიაჟერით კოსმოსში გაგზავნა ეგრეთ წოდებული ოქროს ჩანაწერი, რომელზეც 27 მუსიკალურ ნაწარმოებს შორის იყო ქართული ჩაკრულო. NASA-ს წარმომადგენლებთან დღევანდელ შეხვედრას დაისწრნენ TBC ბანკის პროგრამის სტარტაპერის მონაწილეები. მოხარულები ვართ, რომ სტარტაპერებს აქვთ უნიკალური შესაძლებლობა, რომ მოისმინონ NASA-ს ისეთი წარმომადგენლებისგან გამოცდილება და დაუსვან კითხვები, როგორიც არიან ჯონ კასანი და რობ მენინგი. ზოგადად TBC ბანკისთვის სტარტაპერების ხელშეწყობა და პროგრამის სტარტაპერი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და მუდმივად ვცდილობთ გარდა იმისა, რომ ფინანსურად ავეხმაროთ სტარტაპერებს და თქვა სტარტაპს ესხეთ დავუჭიროთ მათ მხარი, მუდმივად შევთავაზოთ ინოვაციური პროექტები, აქტივობები, რომლის ფარგლებშიც ისინი შეძლებენ გამოცდილების მიღებას და ეს სამმაოდ გამოადგება საკუთარი ბიზნესის განვითარებაში. ჩემი აზრით ძალიან დიდი შანსი არის ყველა სტარტაპისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდ გამოცდილებას ვიღებთ, როგორც ასე ვთქვათ, თავისი მენეჯმენტის გამოცდილებიდან გამომდინარე და ასევე მეცნიერულ კუთხედაც მათი აზრი და მათი მიდგომები და მათი ხედვა ძალიან დიდ გამოცდილებას მისცემს ნებისმიერ სტარტაპს, რომ გააგრძელოს წარმატებით თავიანთი პროექტები. კვირეულის ფარგლებში NASA-ს წარმომადგენლების სტარტაპერებთან შეხვედრის გარდა არაერთი საინტერესო შეხვედრა და ღონისძიება არის დაგეგმილი. მათ შორის ვოიაჟერის შესახებ ემიზე ნომინირებული რეჟისორის ემ რეინოლდსის მიერ გადაღებული დოკუმენტური ფილმის ჩვენება. ორშაბათს დოლარი სულ ცოტათი მოძლიერდა ძირითადი ვალუტების მიმართ. ამის მიზეზი ისაა, რომ ფედერალური სარეზერვო ბანკის პრეზიდენტმა უილიამ დაგლიმ გაამყარა იმედები წლის ბოლომდე რეფინანსირების განაკვეთის გაზრდასთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ ამერიკის ცენტრალური ბანკი ამ გზას ადგას, რადგან ინფლაციის შემაფერხებელი ფაქტორები, რაც ხელს უშლიდა ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებლის 2%-ის მიღწევას, უჩინარდება და ამერიკის ეკონომიკის ფუნდამენტური მაჩვენებლები უკეთესდება. ევროს ფასის კლებას, რომელიც დოლარსა და 18.9 ცენტამდე ჩამოვიდა, ხელი შეუწყო გერმანიის არჩევნებმა, ულტრამემარჯვენე პარტიისადმი მხარდაჭერის მატება დაფიქსირდა ამ არჩევნებში. არჩევნებში მეოთხე ვადით ისევ მერკელმა მოიგო, მაგრამ მას კოალიციის შექმნა მოუწევს სხვა პარტიებთან. ბრიტანული გირვანქა სტერლინგი პარასკევის დანაკარგებს ინაზღაურებდა ორშაბათს. პარასკევის მცირე დანაკარგი გამოიწვია პრემიერ-მინისტრი ტერეზა მეის განცხადებებმა ბრეგზიტის გაგრძელების შესახებ. მე ითხოვდა 2 წლიანი ტრანზიციის პერიოდს, მას შემდეგ, რაც ბრიტანეთი დატოვებს ევროკავშირს, რომ კონდეს იგივე პირობებით ამ პერიოდის განმავლობაში წვდომა ევროპის ერთიან ბაზარზე. ამ განცხადების შემდეგ სარეიტინგო სააგენტო მუდისმა ბრიტანეთის საკრედიტო რეიტინგი ჩამოაქვეითა. იაპონიაში კი პრემიერ-მინისტრმა შინზო აბემ 22 ოქტომბრისთვის კენჭისყრა დანიშნა იმის გასარკვევად, შეინარჩუნოს თუ არა ქვეყანამ საკუთარი მასიური ეკონომიკური სტიმულირების პროგრამა. დოლარის ფასმა ამის შემდეგ იანისთვის ოდნავ გადააჭარბა 111.9 იანს და დასრულდა სავაჭრო დღე. გუშინ კრიპტოვალუტებისთვისაც კარგი დღე იყო. ჩინეთის აკრძალვის წნეხი მთლიანად დაძლეულია და ოპტიმისტურად განწყობილი ინვესტორები კვლავ აბანდებენ ფულს კრიპტოვალუტებში. დღეს ბიტკოინი მიუახლოვდა თავის რეკორდულ მაჩვენებელს $3,929 ღერს, ეთერიუმი $293-მდე გაზვირდა, ხოლო ბიტკოინ ქეში $458-მდეა გაზვირებული. მადლობა შოთას. საერთაშორისო საავტო მიმოხილვის შემდეგ კი უკვე გალტენ ტაგარტის დრო არის და საერთაშორისო ბირჟების მიმოხილვით გვერდება გოგა მელიქიძე. გოგა, დილა მშვიდობის. ამ დღეების განმავლობაში შოთას პრინციპში გარკვეულწილად ინფორმაცია რაღაც ეტაპებზე მივიღეს, თუმცა მაინც რა ხდება საერთაშორისო ბირჟებზე? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. კი, შოთამ საკმაოდ საინტერესო მიმოიხილა, ცოტა რამოდენიმე ბაზარს დავამატებდი.
ამერიკაში როგორც თქვენც აღნიშნეთ რეალურად დოლარმა გამყარება გააგრძელა, მაგრამ მოდი ერთ-ერთი სიტყვით მოვყვები რა მოხდა საფონდო ინდექსებზე. გასულ კვირას საფონდო ინდექსებმა საკმაოდ ისეთი კვირა დაიწყეს საკმაოდ მაღალი ზრდებით, მეორე კვირის მეორე ნახევარში ოდნავ დასტაბილურდნენ, მაგალითად აი S&P 500 რომელიც ყველაზე დიდი ისე ვთქვათ ამერიკული მსხვილი ინდექსია, წლის დასწრესთან დღემდე გაზრდილია დაახლოებით 12%-მდე. Dow Jones-მა გადაასწრო S&P-ს, რაც ცოტა უცნაურია, იმიტომ რომ S&P უფრო ვთქვათ სწრაფად ზარდი ინდექსია Dow Jones-თან შედარებით, Dow Jones უფრო მძიმეა შედარებით. გაიზარდა Dow Jones 13.4% არის გაზრდილი და Nasdaq Composite, რომელიც ყველაზე ესეთი ტექნოლოგიებით გამდიდრებული ინდექსი, თვალსაზრისით ყველაზე მეტი ტექნოლოგიური კომპანია შედის და ტექნოლოგიური კომპანიის აქციები გაზრდილია დაახლოებით 18%-ზე მეტით, დაჟე 19%-მდე გაზრდილი წლის დასწრესთან დღემდე. ანუ ესეთი ზრდები წლის განმავლობაში ამერიკის ეს ვთქვათ ეკონომიკისთვის ცოტა უჩვეულია, თუმცა ფაქტია, რომ ინდექსები საკმაოდ თავიანთი ისტორიულ მაქსიმუმს აჩვენებენ გასულ კვირას კიდევ ერთხელ Dow Jones-მა თავის ისტორიული მაქსიმუმი აჩვენა და S&P-ს გადაასწრო წლის განმავლობაში ზრდაში. ვიტყვი იმას, რომ ეს დაძაბული ფონი, რაც არის ჩრდილოეთ კორეას და ამერიკის ეკონომიკებს შორის და ზოგადად ეს პოლიტიკური დაძაბული ფონი, შეიძლება ითქვას, რომ არც ისე ძალიან არ აისახება ამერიკულ საფონდო ბირჟებზე, იმიტომ რომ ბევრი ანალიტიკოსი და ფინანსისტი და ეკონომისტი ძახის, ეს უფრო მეტად აისახებოდეს რეალურად ამერიკის ეკონომიკაზე, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ რეაქცია ესეთი მაღალი არ არის ამ ყველაფერზე, რაც ერთის რო საკმაოდ კარგიც არის. მეორე შევეხები რა იმ თემასაც რაზე თქვენი საუბრეთ, გასულ კვირას იყო Fed-ის ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტი, რომელზეც ამერიკამ ესე ვთქვათ არ გაზარდა თავის მინიმუმ საფრთხის განაკვეთი, თუმცა თქვენს რომ შეიძლება ბოლო ესე ვთქვათ დეკემბრის კომიტეტზე გაზარდონ რომ მინიმუმ საფრთხის განაკვეთი შეიქმნა მოლოდინები რომ ამერიკა გაზდიდა ანუ ამ კომიტეტზე მინიმუმ საფრთხის განაკვეთს, რამაც ამერიკის 100 წლიან სახაზინო ობლიგაციებზე ფასები მნიშვნელოვნად შეამცირა, თუმცა ეს ყოველწლიაა ხოლმე როცა ეს ვთქვათ არის მოლოდინობა კომიტეტმა ჩატარდეს ობლიგაციებზე ფასები, როგორც წესი ამერიკის სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასები მნიშვნელოვნად მცირდება. ერთ-ერთი ვიტყვი უძრავი ქონების სტატისტიკაზე, იმიტომ რომ ამერიკის ეკონომიკისთვის ეს უძრავი ქონების სტატისტიკა არის საკმაოდ კრიტიკული, შეიძლება ითქვას ყველა ეკონომიკაში, ამერიკისთვის კიდევ უფრო მეტად განსხვავებით 2008 წლის მერე. პირველ ბაზარზე რაც არის ესე ვთქვათ ნებართვების მიცემა ამერიკის მშენებელი უძრავი ქონების კომპანიებისთვის გაზრდილია ეს ნებართვების რაოდენობა და ამავდროულად მეორად ბაზარზე ტრანზაქციების რაოდენობაა გაზრდილი. რაც კარგია, იმიტომ რომ მაგალითად აგვისტოს თვეში ელოდებოდნენ სადღაც 0.2-0.3%-იანს და 1% არის გაზრდილი, რაც საკმაოდ მაღალი ესე ვთქვათ გადაჭარბებაა მოლოდინების. ზოგადად კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ ამერიკის ეკონომიკაში ჩანს რომ ყველაფერი საკმაოდ კარგად არის გააჩნია, ახლა ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. რაც შეეხება ევროზონას, ევროპაში STOXX 600, რომელიც არის ყველაზე მსხვილი ევროპული საფონდო ინდექსი, ასე ვთქვათ, ზრდას განაგრძობს, არა ისეთ მნიშვნელოვანს დას როგორც ამერიკული საფონდო ინდექსები, მაგრამ ასე ვთქვათ ზრდის ტენდენციის გამოირჩევა, ასევე გაზრდილია სხვა ევროპული საფონდო ინდექსები, გერმანიის საფონდო ინდექსი, საფრანგეთის საფონდო ინდექსები, ზოგადად ევროზონაში ჩვენ წინამორბედებში ვთქვით, რომ ეკონომიკური გამოჯანსაღების სხვადასხვა ნიშნები და სიგნალები შეიმჩნევა, მიუხედავად ესეთი დაძაბული წლისა, რაც ევროპაში იყო, ამდენი არჩევნები, ახლა ბოლოს როგორც თქვენ აღნიშნეთ თქვენ ეთერშიც გერმანიაშიც ესე ვთქვათ არჩევნები საკმაოდ მოლოდინების მიხედვით ჩაიარა, რაც კარგია. ევროზონაში რაც ანალიტიკოსები რაზეც ბევრ საუბრობენ არის გაზრდილი საცალო მოხმარება და ესე ვთქვათ კერძო მოხმარება და შეიძლება ითქვას რომ ეს ვთქვათ სამომხმარებლო ფასების ინდექსი ეს უკვე აისახა, მაგალითად გერმანიაში აგვისტოს თვეში წლიდან წლამდე ეს ვთქვათ სამომხმარებლო ფასების ინდექსი გაზრდილია 1.5%-ით, ინდუსტრიასთან ტარგეტირებული ინფლაცია და ტარგეტირებული ინდიკატორი ეს ეკონომიკური ინდიკატორი წარმოადგენს 2%, შესაბამისად გერმანიაშიც გაჩნდა გარკვეული ეს ვთქვათ გერმანიაში და ევროზონაშიც გაჩნდა ესეთი განცდა, რომ ხო არ არის ინფლაციური ფონი, თუმცა 1.5% საკმაოდ ჩორს არის 2%-ისგან, შესაბამისად არ არის მოლოდინი რამე მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების ერთის მხრივ, მეორეს მხრივ, ეს ამაზე უკვე დაიწყეს საუბარი. იგივე ტენდენცია შეიმჩნევა ბრიტანეთში, შემიძლია ვთქვა, ბრიტანეთშიც ინდექსი რო ვთქვა, FTSE 100-აც არის ბრიტანეთის მთავარი საფონდო ინდექსი გაიზარდა გასულ კვირას 1.4%-ით, რაც კვირის განმავლობაში საკმაოდ კარგის და მეორეს მხრივ ეს ვთქვა სამომხმარებლო ფასების ინდექსი, ანუ ინფლაციური ფონი ბრიტანეთში გაცილებით მაღალია,
ინფლაციის და 2.9%, როცა ტარგეტირებული ინფლაცია არის 2%, შესაბამისად, ესე ვთქვათ, ფასების წნეხი ეკონომიკაზე საკმაოდ გაზრდილია და ამის შემდეგ, ესე ვთქვათ, ინგლისის ცენტრალურმა ბანკმა კონკრეტულად მიანიშნა იმაზე, რომ მისი დიდი ალბათობით ისინი გაზრდიან მინიმალურ 3% განაკვეთს, რომ დაიჭირონ და დაარეგულირონ, ესე ვთქვათ, ინფლაციური ფონი ქვეყანაში, რამაც სხვა მიზეზების გარდა ამანაც იმოქმედა ფუნტზე და ამ ფუნტმა მნიშვნელოვანი ღირებულება დაკარგა დოლართან მიმართებაში სულ რამოდენიმე დღეში ამ ეტაპზე კი ყარდება, მაგრამ ამ განცხადებამაც იმოქმედა, რამაც თუ მინიმალურ 3% განაკვეთის და ეკონომიკურ დას აჩერებს და ადებს წნეხს სწორედ იმის გამო, რომ არ ქვეყანაში არ შეიქმნას ინფლაციური ფონი. რაც შეეხება იაპონიაში ინდექსები გაიზარდნენ ფასში მიუხედავად იმისა, რომ არის ეს დაძაბულობა იაპონიასა, ჩრდილოეთ კორეასა და ამერიკას შორის, აი ეს რაღაც პოლიტიკური რეგიონალური რისკი, მიუხედავად ამისა ინდექსები გაიზარდნენ, იაპონიის ყველაზე მსხვილი ინდექსიც არის ნიკეი 225 გაიზარდა 6%, დანარჩენი ორი ყველაზე მსხვილი ინდექსი ეს ტოპიქს მსხვილი კომპანიების ინდექსი და ტოპიქს წვრილი კომპანიების ინდექსი გაიზარდა დაახლოებით 6% და 9%-ით წლის დასწრებთან დღემდე ვსაუბრობ. იენა ოდნავ დასუსტდა დოლართან მიმართებაში და 112-ის ფაქტებში ვაჭრება, თუმცა წლის დასწრებთან დღემდე იენაც გამყარებულია 4.2%-ით დაახლოებით 4.3% წლის დასწრებში 17-ის ფაქტებში ვაჭრებოდა. კიდევ ვიტყვი იმას, რომ გასულ კვირას იაპონიაშიც იყო ეს ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის მიმოხილვა და არც იაპონიაში არ გაზარდეს, ესე ვთქვათ, არ გაამკაცრეს ეს ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა, იმიტომ რომ იაპონიაში არის ტარგეტირებული ესე ვთქვათ ინფლაცია 2%, იქ შეიმჩნევა ინფლაციური ფონი დაახლოებით 0.3%, შესაბამისად არანაირად არ იყო იმის საბაბი, რომ გაემკაცრებინათ ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკა ეკონომიკაში და მაქსიმალურად ესე ვთქვათ ახდენენ ეკონომიკის ახალისებას. რაც შეეხება ჩინეთს, თქვენც აღნიშნეთ, რომ ჩინეთში S&P-მ გასულ კვირას ჩინეთის ეკონომიკის ესე ვთქვათ დაუნგრეიდი გააკეთა, გამოვიყენებ ამ ინგლისურ ტერმინს, ერთი ნოჩით შეუმცირდა საკრედიტო რეიტინგი A--დან ჩამოწია A+-ზე. თუმცა ეს აუთლუკი ეკონომიკის დაუტოვა სტაბილური და ეს ახსნა იმით, რომ რეალ ჩინეთის ეკონომიკაში რაც ჩვენ სწორედ გვისაუბრი არის საკმაოდ მაღალი ვალი, რაც პრობლემას წარმოადგენს ჩინეთის კერძო სექტორისთვის და ფინანსური სისტემისთვისაც. თუმცა ფინანსთა მინისტრი ამ გადაწყვეტილებას ჩინეთის არ დაეთანხმდა, მან თავის განცხადებაში თქვა, რომ ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება S&P-ის მხრიდან. ამავდროულად ეს მოთქვა, რომ S&P-მ რეალ ჩინეთის ეკონომიკის დასაწყოს 5.8%-მდე შეამცირა 2020 წლამდე. 5.8% არ არის პატარა, მაგრამ თუ შევხედავთ იმას ჩინეთი როგორ იზრდებოდა ბოლო 1996 წლიდან 5.8% საკმაოდ პატარა, იმიტომ რომ ჩინეთის ეკონომიკა იზრდებოდა ან მაღალი ერთი ნიშნაციფრით, ან ორი ნიშნაციფრით, მაგალითად ჩაშან გაიზარდა 6.7%. შესაბამისად 5.8% ისეთი საკმაოდ მოკრძალებული ზრდაა ჩინეთისთვის. სხვა განვითარებადი ეკონომიკებზე რო ვთქვა, მექსიკაში ცნობილია, რომ მოხდა ეს საკმაოდ ძიმე მიწისძვრები, ორჯერ გამეორდა, შესაბამისად მექსიკამაც ძალიან დიდი სოციალური ფონი საკმაოდ დამძიმდა, ამავდროულად მექსიკის ეკონომიკას მიადგა დიდი ზარალი და ეკონომისტები და ანალიტიკოსები ნახიან, რომ მექსიკის ეკონომიკაში მესამე კვარტალში იქნება მინუსიანი და ამავდროულად მექსიკის ბიუჯეტი ვერ შეინარჩუნებს თავის ფისკალურ დისციპლინას და მას დიდი ალბათობით იქნება ძალიან დიდი ესე ვთქვათ დეფიციტი ბიუჯეტში. გოგა მელიქიძე ტრადიციული საინტერესო ზუსტი და განახლებული ინფორმაციებით გვერდებოდა გალტენ ტაკარტის ოფისიდან. გალტენ ტაკარტის საპროკურო მიმართულების ხელმძღვანელი გოგა მელიქიძე იყო ეთერში. ჩვენ ახლა მოკლე სარეკლამო პაუზი ვიღებთ და წინ გლოვდება ძალიან საინტერესო სტუმრიანობა და ბევრისთვის საინტერესო თემაზე. ბათუმში საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალი დასრულებულია და შედეგებს საქმიანი დილის სტუდიიდან მოისმენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ბათუმის საერთაშორისო სარეკლამო ფესტივალი EdBlacks-ი დასრულებულია, გამარჯვებულების ვინაობა ცნობილია და მათი ნაწილი უკვე საქმიანი დილის სტუდიაში ჩემოგვიერთდა. მსოფლიოს 20-მდე ქვეყნის სარეკლამო ბიზნესის წარმომადგენლებმა საკუთარი ნამუშევრები 10 ნომინაციაზე წარადგინეს. საერთაშორისო ჟიურიმ გამარჯვებულ მონაწილეებს ოქროს, ბრინჯაოს და ვერცხლის შილდოები გაუნაწილა. გამოვიყენებ შესაძლებლობას და გამარჯვებულ კომპანიებს წარმატებას მიულოცავ და აქვე ვიტყვი, რომ წლის საუკეთესო ქართულ სააგენტოდ ლივინგსტონი, ხოლო 2017 წლის ყველაზე კრეატიულ ქართულ სააგენტოდ ვინფორსი დასახელდა, რომელთა წარმომადგენლებსაც ფესტივალის დამფუძნებლებთან ერთად სწორედ ახლა მასპინძლობ. ჩვენი სტუმრები არიან ვატო ქავთარაძე, EdBlacks-ი რეკლამის საერთაშორისო ფესტივალის დამფუძნებელი, ნინო გორდელაძე, საკომუნიკაციო სააგენტო ვინფორსის აღმასრულებელი კრეატიული დირექტორი და მეზობელი სტუდიიდან ჩაგვერთვება ლევან ლეფსვერიძე, ლივინგსტონის დამფუძნებელი და კრეატიული დირექტორი. რამხელა რეგალიებია სარეკლამო სფეროში. რა მოხდა EdBlacks-ზე წელს? მოკლეში ნაცი. რა მოხდა აბაშერში, თქოს. ავით ჩვენ თვითონ რომ წარმატებული ფესტივალი ქონდა. რიგით მესამე ფესტივალი იყო და ფიქრობთ რომ ყოველი მომდევნო უკეთესია და უფრო ხარისხიანად გამოგიყურება. ყოველ შემთხვევაში მონაწილეების აზრი ამაში ემთხვეოდა და ჩვენც რაღაც მაყოფილები ვართ რომ მოკლედ კარგად ჩაიარა. იყო სიურპრიზი, რომელსაც ორგანიზებისას არ ელოდით, მათ შორის მონაწილეების მხრიდან წარმოდგენილი ნამუშევრები, რომლებიც კონკურსში იყვნენ ჩართულები. სიურპრიზებს როგორც წესი ბუნება გვთავაზობს ხოლმე. აქვე ამინდი ბათუმში. ხო, შარშან მაგალითად ისეც ვიმდა რომ უნივერსიტეტი ვერ გადიოდა. წელს პოზიტიური სიურპრიზი ის იყო, რომ რაღაც დაგვინდო ამინდმა და მე მგონი გაამართლა თავისებურად ყველაფერმა. 20-მდე ქვეყანა დინამიკაში მაინტერესებს, ანუ რამდენი სტუმარი ქვეყნით დავიწყეთ და ახლა რომ 20-მდე ავედით, თავინ არიან ეს ქვეყნები და რა განსხვავებულ სტილს გვთავაზობთ სხვადასხვანაირი ქვეყანა, აი თავისი რაღაცა სული აქვს რეკლამას ქვეყნის მიხედვით. ხო, შეიძლება რომ თქვა, რომ მაინც რაც გამოარჩევ ამ რეკლამას იმის მიხედვით თუ სად არის დამზადებული. ჯერ მაინც საკონკურსო ნამუშევრებში უფრო მეტად ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები მონაწილეობენ და ვფიქრობთ, რომ შემდეგ წლებში ამის გაფართოებას მოახერხებთ, რაც უფრო იმას მეტ წონას მიცემს ამ ფესტივალს. გვინდა პირველ რიგში რეგიონის ქვეყნები ჩავთოთ, ისეთ როგორც თურქეთი, რუმინეთი. ეს ქვეყნები სარეკლამო ბაზარზე ძლიერ ქვეყნებად ითვლებიან და ვფიქრობთ, რომ აუცილებლად უნდა ჩაერთონ ამ ფესტივალში და მუშაობთ ამ მიმართულებით. დინამიკაში რა თქმა უნდა გაიზარდა, თავიდან თქვა რაღაც თუ 10 ქვეყანა იყო, მე 15, ახლა 20-ია, ეს ზარდი დინამიკა იკითხება. რაც შეეხება თვითონ ნამუშევრების ხარისხს, ესეც შეიძლება აღინიშნოს, რომ გაიზარდა და რაღაც უფრო ძლიერი ნამუშევრებს შორის ქართული ნამუშევრებიც ახლა თავის ადგილს ემკვიდრებენ და ეს სრულად იზიარებთ ჟურის შეფასებებს და გამარჯვებულების ჟურის რა თქმა უნდა ჟურის საქმიანობაში ორგანიზატორებს არ აქვს ჩარევის უფლება და თუმცა თქვენ გექნებოდა თავისუფლად თქვენი შეფასებები როცა ნახავთ მონაწილეთა ნამუშევრებს ხოლმე ბეჭემიაზე შევგონოდა მაგრამ ამას არანაირი გავლენა არ ჰქონდა იმის ხოლმე ის მაინტერესებს ეთანხმებოდ თუ არა რაღაცაში კი რაღაცაში შეგვიძლია ვინ იყო ჟური ჟური იყო სხვადასხვა ქვეყნებიდან 40-ზე მეტი ჟურის წევრი იყო გადანაწილებული 5 გუნდში ჟურის და ეს 5 გუნდი შიდა 10 კატეგორიას თითო დაახლოებით 2 და ესე იყო განაწილება და სხვადასხვა ქვეყნებიდან იყვნენ და ხა ჩამოთვა ალბათ შურს აგვიყვანს მაგრამ უბრალოდ ბევრი გამარჯვებულები ყავს სტუდიაში და მოდი დავიწყოთ ვინფორსით ამ შემთხვევაში ყველაზე კრეატიული სააგენტო წლის
რა გახდა, ანუ რამ განაპირობა ეს? ეს არის წლის რეიტინგი, ანუ არსებობს საკომუნიკაციო სააგენტოების რეიტინგი, ასოციაცია, მისი რეიტინგი. მთელი წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან ინტენსიურად მუშაობდით ამ წოდების მოსაპოვებლად, მონაწილეობდით საერთაშორისო კონკურსებში და იქ მოპოვებულმა ჯილდოებმა განაპირობა სწორედ ის, რომ ჩვენ ვართ ახლა პირველ ადგილზე. საკონკურსო სეზონი იხურება AdBlack-ით. მოვიპოვეთ ამ კონკურსზე 2 ოქრო, 1 ვერცხლი და 3 ბრინჯაო და საბოლოოდ ქულებით გავხდით საუკეთესო სააგენტო. ამდენად დაძაბული იყო კონკურენცია ამ ტიტულისთვის. საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ ხარისხობრივად ძალიან მაღალი დონე დაფიქსირდა, ძალიან ძლიერი კონკურენტები ყავდა. რა სიტყვით იმ სალექციო ნაწილზე, რომელიც საინფორმაციო შეხვედრებს ითვალისწინებდა ამ ფესტივალის ფარგლებში, თქვენთვის რამდენად იყო საინტერესო და რა მიმართულებებზე იყავით ერთად დაინტერესებული? ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად ესეთ ღონისძიებაზე დასწრება, იმიტომ რომ აუცილებლად გამოიკვეთება რაღაც წლის ტენდენციები და მნიშვნელოვან თემებზე ემახვილდება ყოველთვის ყურადღება და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იყო მეტნაკლებად, ზოგი უფრო საინტერესო ვიდრე სხვა, მაგრამ ჩემთვის სასარგებლო გამოცდილება იყო თავისთავად. AdBlack-ში გამარჯვება რას ნიშნავს საკომუნიკაციო სააგენტოს კომპანიისთვის? უდიდესი мотиваცია არის თავისთავად, ძალიან დიდი შრომის დაფასება არის. ანუ უკვე პრესტიჟული გახდა. ხო, რა თქმა უნდა, თავი ფესტივალი არის ქვეყნის და შესაბამისად ქართული სააგენტოსთვის არის ძალიან დიდი პატივი. უმეტეს იმ პირობებში, როდესაც 20 ქვეყანა არის ჩართული და რეგიონალური ნიშა აქვს უკვე დაკავებული ეს. ლევანთან შეგვიძლია ჩავრთოთ ლევანი. მეორე დაიჩაგრა იქით არის. ობლად გამწესებული მეზობელ სტუდიაში. მოვისმინოთ მისი აზრით წლევანდელ AdBlack-ის შესახებ. მგონი თუ არ ვცდები, ლივინგსტონმა გახსნა შენ ლაივს უყურებდი ზუსტად Facebook-ზე, როცა ვარდისფერი ჩოხით იდგა გიორგი ავალიანი და ამბობდა, რომ მოსაწყენი არის კარგი. წლის სააგენტოს სტატუსი რას ნიშნავს, როგორ მოიპოვეთ და უშუალოდ ფესტივალზე ვისაუბროთ რაღაც საერთაშორისო კონტექსტში. დილამშვიდობის მეგობრებო. კი, ლივინგსტონმა გახსნა ეს მშვენიერი დიდებული ფესტივალი, გიორგი ავალიანი ვარდისფერი ჩოხით გვიამბობდა თუ რაოდენ საინტერესო შეიძლება იყოს მოსაწყენი რაღაცეები კულტურაში. მოკლედ რაღაც სალექციო წარმოდგენა, პერფორმანსი ქონდა. იყო სალექციო კურსი, იყო ჟიურის წევრებისგან მიღებული ფიდბექი, იყო რა თქმა უნდა კონკურსი. როგორც აღინიშნა, ლივინგსტონი გახდა ქართულ სააგენტოებს შორის საუკეთესო სააგენტო, რაც რა თქმა უნდა სასიხარულოა და მე ვიტყოდი, რომ აი AdBlack-ი არის ფესტივალი, რომელიც არის ყველაზე ესეთი საამაყო და გულთან ახლოს მისადანი ფესტივალი, იმიტომ რომ კი არსებობს სოფლიოში კანის ფესტივალი, ევრობესტი, ეს ევროპის საუკეთესო ფესტივალი, სოფლიოს საუკეთესო ფესტივალი, ბევრი პატარ-პატარა და დიდი ფესტივალები არსებობს, მაგრამ აი საკუთარ მოედანზე ასპარეზი უფრო რაღაცა გულთან ახლოს მისატანი არის ხოლმე ჩვენთვის. ყოველთვის ვცდილობთ ლივინგსტონი, რომ მაქსიმალურად დიდი რაოდენობის პოზიციებით დავფიქსირდეთ, როგორც ვთქვათ, ბევრი თანამშრომელი წამოვიდეთ, დავესწროთ AdBlack-ის, ისე ვთქვათ, შემოვიტანოთ ნამუშევრები, ვცადოთ ბედი, შევაფასებინოთ ძალიან ესეთი მაღალი დონის ჟიურის და ვნახოთ შედეგები. წელს აღმოჩნდა ისე, რომ 4 ვერცხლი დავიმსახურეთ, 2 ბრინჯაო და 2-იც ნომინირება, ჯამში 9 ნომინირება, რამაც დაგვიგროვა ეს ქულები. მინდა აღვნიშნო, რომ შარშანდელ წელთან შედარებით წელს უფრო თამასა აწეული იყო და უფრო რთული, უფრო დიდი კონკურენცია და უფრო რაღაც რთული იყო გამარჯვების მოპოვება და ძალიან კარგია, რაც ნიშნავს იმას, რომ ფესტივალი ვითარდება, წლიდან წლამდე იხვეწება და ყავს ესეთი მაღალ პროფესიონალობით დახუნძული ჟიური, რომელიც საკმაოდ ობიექტურად აფასებს ნამუშევრებს.
რამდენად არის ფესტივალი შესაძლებლობა მათ შორის თქვენთვის, თქვენი პარტნიორებისათვის ან თქვენი კონკურენტებისათვის, რომ უცხოური კომპანიები, როდესაც საქართველოში იყრიან თავს, გახდეს დამატებითი, ვთქვათ, საინფორმაციო წყარო, იგივე შემოქმედებითი საქმიანობისას და წეღან რაზეც ვიკითხე უკვე ნინოსთან, ანუ რამდენად საინტერესო იყო თქვენთვის ის საინფორმაციო ნაწილი, რომელსაც ფესტივალი გულისხმობდა? კი, რა თქმა უნდა, ცოტა უკან რო გავიხედოთ წარსულში, სანამ ეს ფესტივალი არსებობდა 3 წლის წინ, ფაქტობრივად უნდა ვთქვათ, რომ საქართველოში არაფერი არ ხდებოდა. არ იყო საშუალება, რომ ახალგაზრდა თაობას გაესაუბრა უცხო პროფესიონალებთან მოესმინა რჩევა, ეკითხა რაღაც, ხო? სამშვენიერი არის, როცა ჩამოდიან, გვიყვებიან მიმდინარე ტრენდებზე საკუთარ გამოცდილებას გვიზიარებენ და ეს აღარ არის რაც YouTube-ში ვიღაცის ყურება, ეს არის წინ გიდგა სცენაზე არის ადამიანი, შეგიძლია შემდეგ უკვე ჩამოვა არაფორმალურ ნაწილშიც გაესაუბრო ლუდთან ერთად, კითხო აზრი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალი თაობისთვის. იგებ უამრავ ახალ ინფორმაციას ხარ დააპდეიტებული დროსთან მიმართებაში და საბოლოო ჯამში ეს არის ინდუსტრიის ზრდის საწინდარი. ინდუსტრია იზრდება, ვითარდება და რაც თავის მხრივ განავითარებს ეკონომიკას და უცნაირად უფრო გამოგვაჩენს სოფლიოს რუკაზე საქართველოს. ეკონომიკის განვითარების ნაწილში ვატოსთან მინდა დავბრუნდე, ეს იყო ჩექინ-ჯორჯიას ფარგლებში გამართული ფესტივალი, რომელსაც თავის მხრივ ჰქონდა გარკვეულწილად სხვა მიმართულებებიც, გარდა მონაწილეებისა და ჯილდოებისა და თქვათ იმ საინფორმაციო ნაწილისა, რასაც ის გულისხმობდა, ტურისტული განვითარებისთვისაც იყო მნიშვნელოვანი, მით უმეტეს სექტემბრის მიწურულს ბათუმისთვის. აი ამ ყველაფერს რამდენად ჰქონდა გავლენა თქვენზე, თქვენს ფესტივალზე და რამდენად შეიძლება რომ სრულად კომერციულ ნაწილზე გადავიდეს თქვენი ფესტივალი მომავალი სეზონისთვის. ის ესეთი ფესტივალები როგორც წესი ყოველთვის რაღაც გარკვეულ დოტაციას საჭიროებენ, იმიტომ რომ ყველა ფესტივალი სადაც კი ტარდება, რაც ადგილობრივ წყაროს მაინც მოიხმარს იმისთვის, რომ ის წარმატებულად ჩატარდეს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ფესტივალი მთლიანობაში ძალიან ბევრ საინტერესო და მნიშვნელოვან ფუნქციას ითავსებს. ახლა თქვა ლევან მახსენა, რომ ეს შეიძლება იყოს ძალიან ისეთი დადებითი მუხტი მთელი ინდუსტრიისთვის, ხო? იმიტომ რომ აქამდე რაც არ არსებობდა, ეხლა ქმნის რაღაც პრეცედენტებს და ვითარდება და ავითარებს დარგს. ეს დარგი ბევრი მნიშვნელოვანი თქვა ეკონომიკის იქნება თუ სხვა მიმდებარე დარგების რაღაცა გამაერთიანებელიც არის. ჩვენ როდესაც ფიქსირდებით ამ ფესტივალის საერთაშორისო რუკაზე, ამით ვაჩვენებთ ამ რეგიონსაც და უფრო დიდი მასშტაბითაც რაღაც სიგნალს უშვებთ, რომ ეს ქვეყანა არსებობს, ფუნქციონირებს რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი რაღაცები ხდება. ხო, და თან ეს ისეთი დარგია, რომელიც რაღაცნაირად კულტურის და რაღაც კომერციის კვეთაა, ხო და ბიზნესის. ეს ყველაფერი ერთად გადაკვეთაზე ძალიან საინტერესო თანამედროვე ხედვას აი საინტერესო არის პრინციპში აქამდეც უკვე ახსენეს და ლევანოს თქვა, რომ ეს ფესტივალი არის გამოხატულება იმის, რომ ინდუსტრია განვითარდა და პრინციპში ნინოც იგივეს დაუბრუნდა. მომავლის გეგმებზე შეგვიძლია გადავიდეთ ნაწილობრივ თქვით, რომ როგორც მე გამოვიდა, უფრო კონკრეტულად აპირებთ წასვლას და უფრო მეტ ჩართულობას, რა იქნება შემდეგ წელს, რა შეიძლება ველოდოთ დღევანდელი გადმოსახედიდან ცხადია. ცოტა მინდა გავამდიდრო ეს კითხვა ინფორმაციით, ანუ სტუდიაში ვინც არის ამ სტუდიაში გვერდზე სტუდიაშიც არიან ქართული კომპანიები, რომელსაც აქვთ სოფლიოს ყველაზე პრესტიჟული ჯილდო ამ სფეროსი, კანის ლომები ჩამოტანილი საქართველოში. ფეხბურთის ენაზე ჩემპიონთა ლიგა მოიგო. ხო, აი დაახლოებით იგივე რაღაცაა, რომ საქართველოს ჩემპიონთა ლიგაში ან მეორე ადგილზე გავიდეს, ან რაღაცა მსგავსი მოხდეს, ხო, რაც ძალიან დიდი ამბავია და ასე ვთქვათ, სენსაცია, რომელსაც რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ეს სენსაცია და შესაბამისად უკვე რაღაც ტრადიციაში გადაიზარდა, რომ საქართველოს კარგად არის წარმოდგენილი. ანუ ამ თვალსაზრისით იგრძნობა, ანუ ამის შედეგი იგრძნობა, რომ საერთაშორისო კომპანიები სიტყვაზე უკვე თანამშრომლობენ ქართულ სააგენტოებთან, ანუ ამ თვალსაზრისით გლობალიზდებით ქართული რეკლამის პარტნიორები. რა თქმა უნდა, ესეც ეხმარება, მაგრამ თუმცა თანამდებობად რო გავყვეთ, ხო, ეს მას მე რაც ეს ფესტივალი დაფუძნდა 3 წელია დაახლოებით, ზუსტად ეს 3 წელია, რაც ქართული კომპანიები იგივე კანიდან თქვა რაღაცა მნიშვნელოვანი ჯილდოებით ბრუნდებიან.
ეს ერთად ყველაფერი ხო, აი თქვა ქართული კომპანიების ინდივიდუალური წარმატება საერთაშორისო ფესტივალებში და ასევე საქართველოში ჩატარებული საერთაშორისო ფესტივალი ეს ერთად უწყობს ხელს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა უფრო და უფრო მეტად დაფიქსირდეს ამ საერთაშორისო რუკაზე, უფრო მნიშვნელოვან მოთამაშედ გადაიქცეს. ჩვენ უკვე ვართ ერთმნიშვნელოვნად ამ რეგიონის საუკეთესო ქვეყანა, ისე დიდი გაქცევით და უკვე აღვიქვავენ ძალიან სერიოზულად საერთაშორისო კომპანიებიც, საერთაშორისო სპეციალისტებიც, რომლებიც აქ ჩამოდიან, უკვე აღარ გვიყურებენ როგორც რაღაცა ახალ განვითარებულ ქვეყანას, მიუხედავად იმისა, რომ ეს დარგი მართლა ეხლახანს განვითარდა ამ ქვეყანაში, ჩვენ საკმაოდ მაღალი ტემპებით ხარისხობრივად ვიზრდებით და ამას ვამტკიცებთ არა მარტო ადგილობრივ თქვათ მასშტაბით, არამედ საერთაშორისო და იმ პირობებში, როცა ამ სფეროში საქართველოში ბევრად ნაკლები ფული ტრიალებს, ვიდრე ქვეყნებში, რომლის კონკურენტებიც ხართ და რომლებიც გიყურებენ როგორც თანასწორს. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც თუნდაც ამ ფესტივალზე ჩამოდიან და ეხლა თქვათ პირადად ხედავენ და ეცნობიან ამ ადამიანებთან რა ხდება ამ დარგში, კიდევ უფრო მეტად ხვდებიან, რომ რაღაცა ესეთ რეჟიმში არიან, რა, წარმატებულ და ხარისხიან რაღაც პროცესში არიან თანამონაწილეები. ლევან ჩავთოთ შეიძლება დაგვანახეთ. ლივინგსტონის საერთაშორისო გეგმებზეც მინდა გკითხოთ, თქვენ სააგენტო მგონი ერთ-ერთი ყველაზე მრავალრიცხოვანია საქართველოში, 100-ზე მეტი თანამშრომელი ხავთ უკვე თუ არ ვცდები, სტუმარიც იყავით Forbes-ის ყდაზე, მგონი აქ არ გვიგდია ეგ ნომერი, ხო, არა? და აი საერთაშორისო გეგმებზე მინდა გკითხოთ. საერთაშორისო ფესტივალებზე გამარჯობა, როგორც არის კანის ფესტივალი, ძალიან დიდ რაღაც ტრამპლინს უკეთებს ზოგადად მთელ ქვეყანას და რა თქმა უნდა სააგენტოს, რომელიც იმარჯვებს. Windforce დამეთანხმება, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რაღაც ხმაურიანი, რაც შეიძლება რომ ამ ინდუსტრიაში ვიღაცამ შეგამჩნიოს, ვიღაცამ დაინტერესდეს შენით, მოგისმინოს, ან უბრალოდ საუბარი გაგიბას. ან უფრო მარტივად რო ვთქვა, შეიძლება საუბარი მიდის იმაზე, რომ უბრალოდ ვიღაცამ მეილს უპასუხოს შენსაც, როცა რამე გჭირდება, რომ იწერო. მართლა ძალიან სასიხარულო არის, რომ პატარა, ძალიან პატარა ქვეყანა, როგორც არის საქართველო, ახერხებს, რომ 3 წლის განმავლობაში არის მოწოდების სიმაღლეზე. იქ კულუარულ ინფორმაციაში საუბრობენ ხოლმე კანში, რომ დიდი გამოცილი ადამიანები, ეს მამაწოდებული პროფესიონალები გამადიდებელი შუშით გვიყურებენ საქართველოს და აინტერესებს რომ რა მოხდა ამ ქვეყანაში, ესე უცებ რომ 3 წელი ზედიზედ გამოვჩდით და მივიწევთ წინ. ჩვენიც მაინტერესებს. ხო, ძალიან საინტერესო დაკვირვება არის. რა თქმა უნდა ჩვენ ლივინგსტონი ყოველთვის რაღაც განწყობა ქონდა ხოლმე რომ თავი შეგვედარებინა სოფლიოს პროფესიონალებს და არ დაკმაყოფილებულიყავით და ყოველ საქართველოში მიღწეული წარმატებებით, ამიტომ სამუშაო ძალიან ბევრი არის, სასწავლი ძალიან ბევრია და ჩვენი მიმართულება გვიჭირავს იქეთ, რომ კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდეთ მის სტანდარტებს. ეს სტანდარტები არ არის მარტო მაინც და მაინც იმაზე, რომ რაღაც არ ვიცით ან გამოცდილება გვაკლია, როგორც აღნიშნე, ეს არის ძალიან დიდი ინდუსტრია, სადაც ტრიალებს უდიდესი რაოდენობის ფინანსები, რესურსები და ჩვენ პატარა საქართველო აი ნელ-ნელა რაღაცებს ვცდილობთ. როგორც ან სამუშაო ძალიან ბევრია, მაგრამ პოტენციალი ჩანს. ეს იმეც მაძლევს, როგორც ჩვენთან, ისე კოლეგას აგენტოებთან, ისე ახალგაზრდობაში, მე მგონი ყველანი ერთად სადღაც ლამკაში წარმატებას გისურვებ, დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრჯერ მოყვებით თქვენი წარმატების შესახებ და მინდა რომ დასრულსკენ ნინოსაც მივცე კიდევ ერთხელ სიტყვა იმ საამალო გეგმებთან დაკავშირებით, რომელიც Windforce აქვს და ამ ფესტივალის შემდეგ თქვენი როგორც კომპანიის საკომუნიკაციო ქსელი ხომ არ გახდა მათ შორის მონაწილეების დახმარებით უკვე კიდევ უფრო მრავალფეროვანი და რამე ახალს ხომ არ უნდა ველოდოთ რეგიონში. ახალს აუცილებლად უნდა ელოდოთ, ეს ჩვენი საქმე არის. ჩვენთვის ჯილდოს მოპოვება არასდროს არ ყოფილა მიზანი, რა თქმა უნდა, მიზანი არის ხარისხიანი პროდუქტის შექმნა, მაგრამ თავისთავად ლევანმაც ახსენა, თუნდაც ჩვენს მიერ მოპოვებული პირველი
ვერცხლის განისლომი იყო ძალიან დიდი мотиваცია. მიუხედავად იმისა, რომ ის კვირა, როდესაც ეს ჯილდო მოვიპოვეთ, იყო ერთ-ერთი ყველაზე ინტენსიური ჩემს გამოცდილებაში, საქმის მხრივ. აუცილებლად უნდა ელოდოთ რაღაც ახალს და ნელ-ნელა ვსწავლობთ პრინციპში და როცა ვისწავლით, მე უკვე ჩვენი შეჩერება შეუძლებელი იქნება. გულისხმობ ყველას ქართულ სააგენტოებს. მე მგონი მაგნაცილში უკვე ხართ მისული და თავდაბლური იყო ეს შეფასება. მე წარმატებულად კარგი ტემპით მიდიხართ წინ. კიდევ ბევრ საინტერესო ამბავს ველოდებით და დარწმუნებით ველოდებით თქვენგან. მადლობა სტუმრობისათვის. ბატონ ქავთარაძე, ბლექსი რეკლამის საერთაშორისო ფესტივალის დამფუძნებელი, ნინო გორდულაძე, საკომუნიკაციო სააგენტო მიდფორსის აღმასრულებელი კრეატიული დირექტორი და ლევან ლეფსორიძე, ლევინგსტონის დამფუძნებელი და კრეატიული დირექტორი გსტუმრობდნენ საქმიან დილაში. და რეკლამაზე ვისაუბროთ, რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით ჩვენ უკვე სხვა თემებით. საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტსა და ხორვატიულ საინჟინრო კომპანია IGH შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფურდა, რომლის ფარგლებშიც სამშენებლო ფაკულტეტის მაგისტრატურის 5 წარმატებულ სტუდენტს სტიპენდია დაენიშნება და დაეხმარება ფაკულტეტს საგანმანათლებლო აკადემიური პროგრამების განვითარებაში. კომპანიის გზას წარმატებისკენ და მის სამომავლო გეგმებს ნახავთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ხორვატიული კომპანია IGH საქართველოში საქმიანობის გაფართოებითაა დაინტერესებული. შესაბამისად, თბილისში ვიზიტად მყოფი კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი ოლივერ კუმრიჩი და კომპანიის დირექტორთა საბჭოს პრეზიდენტი ივან პალადინა სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებთან დაკავშირებით საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლებს ხვდებიან. შეხვედრები ემსახურება IGH-ის ახალ პროექტებში ჩართვის შესაძლებლობების განხილვას და ევროპული სტანდარტების დანერგვაში დახმარების შეთავაზებას. Our company IGH is ჩვენი კომპანიის ძირითადი მიმართულება საინჟინრო სამუშაოებია და ვოპერირებთ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში. მათ შორის ერთი წელია საქართველოს ბაზარზე ვართ და უკვე თანამშრომლობთ საავტომობილო გზების დეპარტამენტთან. შედეგად ჩვენი მოვალეობაა გზების რეაბილიტაცია, მშენებლობა და მათი მოვლა შენახვა. თუმცა გარდა გზების მშენებლობისა, ჩვენ სხვა მიმართულებითაც ვაპირებთ საქმიანობის დაწყებას, მათ შორის ჩავერთვებით საგანმანათლებლო და მომსახურების სექტორებში. ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მოლაპარაკება საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან შედგა და ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს დღეს მოეწერება ხელი, რომლის ფარგლებშიც ხორვატიული კომპანია აპირებს დაუნიშნოს ყოველთვიური სტიპენდია სამშენებლო ფაკულტეტის მაგისტრატურის 5 ყველაზე წარმატებულ სტუდენტს და ფაკულტეტს საგანმანათლებლო აკადემიური პროგრამების განვითარებაში დაეხმაროს. ჩვენი მუშაობა გაგრძელდება ალბათ 3 წლით, როგორც მემორანდუმი ითვალისწინებს. ასევე ჩართული იქნებიან ამ საქმიანობაში ჩვენი პროფესორი მასწავლებლები, რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ იმ პროექტირებაში, იმ ზედამხედველობაში, რასაც ითვალისწინებს ხელშეკრულება საგზაო დეპარტამენტსა და იგეხ-ს შორის და ყველაფერი ეს ერთად ალბათ წარმატებულ საქმიანობას წინასწარმეტყველებს. IGH უკვე თანამშრომლობს საავტომობილო გზების დეპარტამენტთან და გზების რეაბილიტაცია, მშენებლობისა და მოვლა შენახვის საზედამხედველო საქმიანობას ახორციელებს. აგრეთვე მუშაობს რამდენიმე მიმართულებით გზების მშენებლობის პროექტირებაზე. თუ კი ისტორიას გადავხედავთ, ხორვატიული კომპანია IGH 1959 წელს დაარსდა. ძირითად საქმიანობად კი მშენებლობის პროექტირება, ტექნიკური ზედამხედველობა, პროექტების მართვა, კვლევები, საკონსულტაციო მომსახურება, სამშენებლო მასალების ლაბორატორიული ტესტირება და სტანდარტიზაცია სახელდება. უშუალოდ საქართველოში კი IGH-მა მოღვაწეობა 2016 წლის ბოლოს დაიწყო, როდესაც საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს საავტომობილო გზების დეპარტამენტთან საქმიანი ხელშეკრულება გაფორმდა. კომპანიამ რამდენიმე დღეში თავის პროფაილს გადმოგიგზავნის, ნახავთ რა უკეთებია საერთოდ ამ კომპანიას და ამ შემდგომ მხოლოდ რაც გავეცნობით ამ ხალხის ბიუჯეტში უკვე გაკეთებულ საქმეს და მე უკვე მაგათ შემოთავაზებას რაც თავაზობენ ჩვენ ბაზარს ახალს. ძირითადი მიზანი არის სასტუმროების მშენებლობაში, ესე ვთქვათ, შემოსვლა კონსულტაციების სახით. რომ სასტუმროები გაუწიოს საინჟინრო კონსულტაციების მშენებლობის დროს. დღეს IGH საქართველოში საკუთარი კომპანია აქვს, სადაც 68 სპეციალისტ ექსპერტია დასაქმებული. მათ შორის 16 ხორვატი და 52 ქართველი. თუმცა საქართველოს გარდა კომპანიას ფილიალები აქვს ბოსნია-ჰერცეგოვინაში, მონტენეგროში, სერბეთში, ბულგარეთში, ალბანეთსა და კოსოვოში.
ასევე საქმიანობს ყაზახეთში, რუსეთსა და უკრაინაშიც. უახლოეს მომავალში კი IGH-ი პროფილის გაფართოებას გეგმავს და გარდა ინჟინერიისა, მომსახურების სექტორის მიმართულებითაც დაიწყებს ოპერირებას ბაზარზე. ჩვენ სტუდიაში გველოდება IGH-ის დირექტორთა საბჭოს პრეზიდენტი ივან პალადინა, რომელსაც მე კიდევ ერთხელ მივესალმები და ჩემი პირველი კითხვა შემდეგი იქნება. ჩვენ ვიცით, რომ უკვე საქართველოში რამდენიმე პროექტი აქვს თქვენ კომპანიას, რა ვითარება არის და კონკრეტულად უფრო მეტი რო გითხრათ ამ პროექტებზე თუ შეგიძლიათ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. First of all, thank you very much პირველ რიგში მსურს ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ მოწვევის სტუდიაში მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომ საშუალება მეძლევა გაგიზიაროთ ჩვენი კომპანიისა და საქმიანობის შესახებ საქართველოში. ჩვენ რამდენიმე პროექტი დავიწყეთ. ერთ-ერთი კონტრაქტი გახლავთ სამშენებლო ზედამხედველობასთან დაკავშირებით. ჩვენი მთელი საქმიანობა ამ ეტაპზე საქართველოში უკავშირდება გზების დეპარტამენტს, ავტომობილო გზების დეპარტამენტთან გვაქვს თანამშრომლობა. ერთ-ერთი კონტრაქტი უკავშირდება მშენებლობის ზედამხედველობას. ამ კონტრაქტის ფარგლებში ჩვენ 60 სამშენებლო ადგილს ვახორციელებს ზედამხედველობას და ასევე ჩვენი კონტრაქტები ეხება დიზაინს, რეაბილიტაციას და გზების მოვლა შენახვას. აღნიშნავდი, რომ გასულ წელს ჩვენი საქმიანობა ძალიან წარმატებული გახდათ. ამ ეტაპზე საკმაოდ ძლიერი ფილიალი გავხსენით საქართველოში, სადაც 60-ზე მეტი ადამიანი გახლავთ დასაქმებული. 20 კოლეგა გახლავთ ხორვატიელი თანამშრომელი, ხოლო დანარჩენები გახლავთ ქართველი ექსპერტები, ასე რომ მე შემიძლია განვაცხადო, რომ განვითარება კონტრაქტებისა და ჩვენი მომსახურებისა საკმაოდ წარმატებით მიმდინარეობს. საქმიანობის სფეროს გაფართოება, რატომ დადგა ეს ეტაპი და რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და რა მიმართულებით აპირებთ, ასე ვთქვათ, განვითარებას შემდეგ ეტაპზე? გზების დეპარტამენტის გარდა ჩვენ მხარს ვუჭერთ წყლის სექტორს, ნარჩენების მართვის სექტორს, ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებს, მაგრამ საქართველოს ინფრასტრუქტურის გარდა ჩვენ მუშაობთ სამშენებლო მიმართულებით. ჩვენ ვიხილეთ, რომ ეს რეგიონი არა მხოლოდ საქართველო, მაგრამ საქართველოს გარდა სხვა ქვეყნებიც, მაგრამ განსაკუთრებით საქართველო შემდეგ 5-10 ან მეტი წლის განმავლობაში უფრო და უფრო მეტი პროექტები განხორციელდება და განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ჩვენი შეფასებით ეს გახლავთ შესანიშნავი შესაძლებლობა ჩვენი კომპანიისთვის გაფართოების კუთხით. with our knowledge and on the other side საშუალება გვაქვს რომ ჩვენი ცოდნა და გამოცდილება გამოვიყენოთ საქართველოში და შეიძლება ითქვას რომ საქართველო იქნება ცენტრი სამეზობლო ლაბორატორიის მოქმედებას. ეს იქნება მხოლოდ საქართველოსთვის, რეგიონული მასშტაბით რამდენად იქნება საინტერესო და რატომ გადაწყვეტეთ რომ ადგილზე აუცილებელია და საჭიროა რომ ამ მიმართულებითაც გქონდეთ წარმომადგენლობა? As I said, როგორც მოგახსენეთ, it happened that we first started ეს მოხდა იმიტომ რომ პირველ რიგში ჩვენ გადავწყვეტეთ აი ამ რეგიონში საქართველოში დაგვეწყო ჩვენი საქმიანობა, ვინაიდან ძალიან კარგი გამოცდილება არსებობს აქამდე. და ჩვენი მომავალი პერსპექტივების კუთხით ჩვენ ავირჩიეთ საქართველო, ვინაიდან ვაპირებთ რომ ვიმუშაოთ არა მხოლოდ საქართველოში, ასევე სხვა რეგიონებთან, მაგრამ საქართველო ჩვენი კომპანიის ცენტრად ავირჩიეთ. არის მემორანდუმი, რომელიც ტექნიკურ უნივერსიტეტთან შედგა. მაინტერესებს რატომ დაგაინტერესათ ამ მიმართულებამ? ჩვენთან სტუმრები მით უმეტეს საერთაშორისო კომპანიებიდან ხშირად აღნიშნავენ, რომ კვალიფიციური კადრების ნაკლებობა არის. იყო თუ არა ეს ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც გადაწყვეტთ, რომ თქვენ მიგიღოთ თანამონაწილეობა განათლებაში? So first of all, of course, პირველ რიგში რასაკვირველია, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ განავითარეთ ინფრასტრუქტურა და ისეა განვითარებული როგორც ხორვატიაში და სხვა განვითარებულ ქვეყნებში. ჩვენ პარალელურად ვხედავთ ნაკლებობას საინჟინრო თანამშრომლებისა და ექსპერტების, ასე რომ გადავწყვიტეთ, რომ ამ სფეროში უფრო მეტი შესაძლებლობა არსებობს, რომ ვიმუშაოთ ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით.
years to come there will a lot happen here. ბევრი რამ განვითარდა, ბევრი მოვლენები განვითარდა წლების განმავლობაში ინფრასტრუქტურის სფეროში და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე ვუწყით რომ ზოგიერთი კონტრაქტი 3 წელზე ნაკლებია, ზოგი 3 წელზე მეტი და ჩვენ გსურს რომ ყავდეს ადგილობრივი ინჟინრები, რომლებიც იმუშავებენ ჩვენს პროექტებზე, ჩვენ გსურს რომ გავუზიაროთ მათ ჩვენი ცოდნა და გამოცდილება, ჩვენთვის ეს გახლავთ უფრო ეფექტური, რომ ჩავრთოთ ჩვენი ექსპერტები კომპანიიდან და ასევე დავეხმაროთ ადგილობრივ ექსპერტებს და ადგილობრივ პერსონალს, რომ განივითარონ და აიმაღლონ თავიანთი ცოდნა. ჩვენ დავაფიქსირეთ და შევნიშნეთ ეს შესაძლებლობა, რომელიც გააჩნიათ ახალგაზრდა სტუდენტებს, ახალგაზრდა ინჟინრებს, რომლებსაც გააჩნიათ სტიპენდია და სწორედ ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეფორმებინა ურთიერთდაგების მემორანდუმი ამ მიმართულებით, რომ დავეხმაროთ მომავალ ინჟინრებს, მომავალ ექსპერტებს, რომ იმსახურონ არა მხოლოდ პროექტებზე საქართველოში, ამ რეგიონში, არამედ სხვა ქვეყნებშიც, მაგალითად ხორვატიაში, სლოვაკეთში, სხვა ქვეყნებში. თქვენ ამ ვიზიტისას არაერთი შეხვედრა გამართეთ და გეგმავთ კიდევ არაერთ მიმართულებასთან დაკავშირებით, მათ შორის სახელმწიფო სტრუქტურების წარმომადგენლებთან შეხვედრები გამართოთ. თქვენ ახსენეთ კიდეც, რომ რამდენიმე სფეროთი გაქვთ დაინტერესება, მათ შორის არის ჰიდრონაწილი და ასე შემდეგ. ამ შეხვედრებიდან შეგიძლიათ თუ არა გითხრათ, მომავალი პროექტები და გეგმები რას დაუკავშირდება, ან თუ შეგიძლიათ დაგვისახელოთ უკვე კონკრეტული თქვათ შეთანხმების შედეგები. It is difficult to say. საკმაოდ რთული გახლავთ პროგნოზირება გავაკეთოთ ყველაფრის წინასწარ, ვინაიდან ცხადდება სხვადასხვა ტიპის თუმცა თქვენი ინტერესი ალბათ კონკრეტული მიმართულებით უკვე არსებობს. As I mentioned, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს სფეროები, რომლებიც ჩვენთვის ფრიად საინტერესო გახლავთ და რომლებზეც ჩვენ ძალიან დიდ შრომას ვდებთ, ეს გახლავთ სარკინიგზო სექტორი, ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გაგვაჩნია ამ მიმართულებით, ასევე წყლის სექტორში და ასევე ნარჩენების მართვის სექტორში. ეს გახლავთ ის სფეროები, რომლებიც ჩვენთვის ფრიად საინტერესო გახლავთ. გამოცდილება და ამ შანსს აუცილებლად გამოვიყენებ. თქვენი კომპანიის ვებგვერდზე ძალიან დიდი პორტფოლიოა წარმოდგენილი მას დაკავშირებით, რაზეც ამ კომპანიას უმუშავია. ქართულ სამუშაო გარემოს, ბიზნეს გარემოს როგორ შეაფასებდით თქვენთვის როგორც კომპანიისთვის და ტენდერები მით უმეტეს თქვენთვის რამდენად არის სრულყოფილი, რაიმე პრობლემებს ხომ არ ხედავთ, ან რაიმე საკითხთან დაკავშირებით ხომ არ გაქვთ შენიშვნები, ან რა შეგიძლიათ დადებით მხარეებად გამოყენოთ. ან თუნდაც რჩევები ამ მიმართულებით. So I have to say we currently work in 10 countries. ჩვენ ამ ეტაპზე 10 ქვეყანასთან თანამშრომლობთ. ბოლო 15 წლის განმავლობაში 20 ქვეყანასთან ვითანამშრომლობთ და მე ვიტყოდი რომ საქართველო გახლავთ ერთ-ერთი ქვეყანა, რომლის ბაზარიც საკმაოდ საერთაშორისო მეგობრულია, ესე რომ ვთქვათ. ანუ ყველა ბაზარი გულწრფელად რომ გითხრათ და განსაკუთრებით ინფრასტრუქტურული სექტორი ცდილობს რომ დაიცვას ბაზარი საერთაშორისო კომპანიებისგან. ანუ ასე ხდება ყველა ბაზარზე, მაგრამ მე აღნიშნავდი რომ საქართველო ამ შემთხვევაში არის გამონაკლისი და საქართველო იმყოფება იმ ჩამონათვალში, რომელსაც მივანიჭებდი უმაღლეს ქულებს ამ მიმართულებით. სასიამოვნო მოსმენია, მე თქვენ ასე წარმატებას გისურვებთ, თქვენს კომპანიას უსურვებთ წარმატებას და კიდევ ბევრ შესაძლებლობას იმ პროექტების განვითარების, რომელიც თქვენთვის საინტერესო იქნებოდა. მადლობა სტუმრობისათვის. საქმიანი დილას ივან პალადინა, IGH-ის დირექტორთა საბჭოს პრეზიდენტი სტუმრობდა. მადლობა კიდევ ერთხელ მას. ჩვენ ახლა კიდევ ერთი მცირე სარეკლამო პაუზა გვაქვს, თუმცა იქამდე ვნახოთ როგორი ამიდგოლდება მომდევნო დღეების განმავლობაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება ტურიზმის საინფორმაციო ცენტრების საქმიანობასთან დაკავშირებით და მომუშავე პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლება. სწორედ ამ მიზნით საქართველოში ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტი ჩამოვიდა და გარდა ტრენინგებისა დამსწრე პერსონალს თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივებზე და რებრენდინგზეც ესაუბრა. ექსპერტს მარიამ ადამიანს შეხვდა, დეტალებს ახლა ის პირდაპირ ეთერში მოგვიყვება და სწორედ ეს იქნება შესავალი ჩვენი ტურიზმის რუბრიკისა. იქამდე მარიამს მივესალმები. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა. ან ტურისტული საინფორმაციო ცენტრების სამუშაოებთან დაკავშირებით, ასევე კვალიფიკაციური კადრების გადასამზადებლად და საერთაშორისო სტანდარტების დასამკვიდრებლად საქართველოში ჩამოსულია ესპანელი ცნობილი საერთაშორისო ტურიზმის ექსპერტი კამელ ალტესი, რომელიც საქართველოში ტურისტული საინფორმაციო ცენტრებში მომუშავე პერსონალს ორდღიან ტრენინგს ჩაუტარებს. ინფორმაციისათვის კამელ ალტესი საქართველოში ჩამოსულია USAID-ის პროექტის ზრდა საქართველოში და ასევე ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ურთიერთ თანამშრომლობის ფარგლებში და ვიზიტის დროს დაათვალიერებს და შეაფასებს საქართველოში ტურისტული საინფორმაციო ცენტრების მუშაობას და ასევე სამოქმედო გეგმას, ანუ ქსელის გაფართოების სამოქმედო გეგმაზეც იმუშავებს. ჩვენ უკვე შევხვდით ქალბატონ კამელს და ჩვენ შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში მისი კომენტარიც მოვისმინოთ. როგორ იცვლება ინტერნეტისა და თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით საინფორმაციო ტურისტული ცენტრების საქმიანობა, ეს არის ის ძირითადი საკითხი, რაზეც ჩემი ვიზიტის ფარგლებში ვისაუბრებ. ასევე შევეცდები შევაფასო საქართველოში არსებული ტურიზმის საინფორმაციო ცენტრები და მივცე მათ რეკომენდაციები. დავეხმარო მათ კვალიფიკაციის ამაღლებაში და სამომავლო აქტივობების განსაზღვრაში. რაც მთავარია, ჩემი მიზანია გაგიზიაროთ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის წარმატებული ტურიზმის საინფორმაციო ცენტრების გამოცდილება და ერთად დავსახოთ თანამშრომლობის სამომავლო პერსპექტივები. დასაწყისისათვის ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, არის ის, რომ საქართველოში საკმაოდ მოწესრიგებული და გამართული ქსელი გაქვთ ტურისტული საინფორმაციო ცენტრების მიმართულებით. თუმცა ცხადია, საჭიროებს მეტ ბრენდინგსა და განვითარებას. საქართველოში ტურისტული საინფორმაციო ცენტრების მთავარ უპირატესობად უფასო მომსახურებას სახელდება და იმ ბუკლეტების, ბროშურებისა და მასალების უფასო მიღება, რომლებიც საზღვარგარეთ როგორც წესი ფასიანია. თუმცა, მიღმა ამისა, მაინც უამრავი პრობლემა არის დაგროვილი ამ მიმართულებით. ექსპერტები მთავარ გამოწვევად ასახელებენ სწორედ ამ მასალების, ბუკლეტების და ბროშურების განახლების საჭიროებას, ასევე აუცილებელია ერთიანი ბრენდის შექმნა იმისათვის, რომ ჯიხურები, საინფორმაციო ცენტრების ჯიხურები იყოს გამორჩეული, განსხვავებული და თუნდაც ის ნიშანი, რომლითაც ამოიცნება ლათინური ი, რომლითაც ამოიცნება ტურისტული საინფორმაციო ცენტრები, საჭიროებს შეცვლას, რადგან ყველა შეუძლია მისი გამოყენება, ხოლო ტურისტები, რომლებიც სტუმრობენ ინფორმაციულ ცენტრს, სხვადასხვა ინფორმაციის მისაღებად, უნდა იცოდნენ, რომ ეს არის ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის დაქვემდებარებაში მყოფი ჯიხურები, სადაც მიიღებენ ამ მომწურავ ინფორმაციას და არ უნდა შეეშალოთ სხვა დაწესებულებებში. დღესდღეობით არის რეგიონები, სადაც ძალიან კარგი ტურისტული საინფორმაციო ცენტრები გვაქვს, ზოგადად კარგად მუშაობენ ადგილობრივად, იქ ადგილობრივი პერსონალი, რომლებიც იქ მუშაობენ, უბრალოდ არის კიდევ ევროპული სტანდარტების მიხედვით არის უამრავი სერვისი, რომელიც ჩვენ დღესდღეობით არ აგვაქვს ამ ტურისტულ საინფორმაციო ცენტრებში, მაგრამ შესაძლებელი არის, რომ გავაუმჯობესოთ, დავამატოთ, მეტი მასალები დაუბეჭდოთ და მეტი მასალებით მოვამარაგოთ საინფორმაციო ცენტრები, იმისთვის, რომ მეტი მასალა იყოს არსებული ტურისტისთვის, იმისთვის, რომ ტურისტმა მეტი მასალა მიიღოს, მეტი ინფორმაცია მიიღოს ცენტრისგან და მეტი სურვილი გაუჩნდეს, თუნდაც რომ ღამე დარჩეს იმ კონკრეტულ ქალაქში, მეტი ღირსშესანიშნაობა დაათვალიეროს და ამისთვის აუცილებელია, რომ მეტად ფუნქციური გახდეს ჩვენი საინფორმაციო ცენტრები. კითხვები არის ყველაფერზე, სჭირდებათ რუკები, სჭირდებათ რა დაათვალიერონ ქალაქში, როგორ წავიდნენ სხვადასხვა ადგილას ქვეყანაში, ტრეკინგის საფეხმავლო მარშრუტების რუკები, საფეხმავლო მარშრუტებზე როგორ უნდა მოიქცნენ, რა უნდა გააკეთონ, საწავიდნენ და ასე შემდეგ. კითხვა შეიძლება იყოს ყველანაირი და ჩვენი სამსახურის ეს არის, რომ ყველანაირი შემთხვევაში დავეხმაროთ ტურისტებს მოიძიონ ყველანაირი ინფორმაცია, რაც ჭირდებათ და ასევე თუ რაიმე პრობლემა აქვს, ამ პრობლემის მოგარებაში დავეხმაროთ.
დღესდღეობით საქართველოში 20 საინფორმაციო ტურისტული ცენტრი ოპერირებს და მომუშავე პერსონალიდან 60 ადამიანი გადამზადდა ტრენინგების შედეგად. უკვე შემდეგი ნაბიჯი არის ამ რეკომენდაციების გათვალისწინება, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება და დარგის განვითარება. რაც შეეხება უშუალოდ USAID-ის პროექტის ზრდასა და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, ამბობენ, რომ თანამშრომლობა გრძელდება ტურისტული პოტენციალის უკეთ წარმოსაჩენად და განვითარების თვალსაზრისით და უახლოეს მომავალში ძალიან ბევრ საინტერესო ტრენინგსა თუ პროექტს ანონსებენ. მადლობა მარიამ ადამიანს და როგორც დავაანონსეთ, მაია სიდამონიძე, პროტროლ ჯორჯიას მმართველი პარტნიორი, სამშობათის ტრადიციულ რუბრიკაში დღეს უკვე უმასპინძლებს ქეთევან ჭუმბურიძეს, USAID-ის პროექტის ზრდას დირექტორის მოადგილეს და ამ ჩართვიდან გამომდინარე მიხვდებით ალბათ, რომ სწორედ ამ პროგრამაზე იქნება საუბარი კიდევ უფრო ცვლად და დეტალურად. მაია, დილა მშვიდობის, მიესალმები შენს სტუმარსაც. დილა მშვიდობის, დიდი მადლობა ანა და დიდი მადლობა მარიამ სიუჟეტისთვის. დამეთანხმებით ალბათ ყველა, რომ ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი მნიშვნელოვანი კომპონენტია ის ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებისთვის და მნიშვნელოვანია ასევე კომპონენტი როგორც საინფორმაციო ინფრასტრუქტურა. დღესდღეობით ქეთი ალბათ გარდა იმისა, რომ ვიზიტორების რაოდენობა იზრდება, ასევე მნიშვნელოვანი არის დავახვედროთ აქ ინფრასტრუქტურა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ინფორმაცია, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის და უნდა გაიცემოდეს როგორც ეფექტურად, ასევე სასიამოვნო გარემოში. რას ემსახურება ეს პროექტი, რაც თქვენ ახლა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან დაიწყეთ და ქალბატონ კამილზეც მაინტერესებს ის აქამდე რას აკეთებდა და როგორ შეიძლება დაგვეხმაროს. მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში, მაიკო. კი, ძალიან საინტერესო პროექტი დავიწყეთ ეს ჩვენ ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად. მოგეხსენებათ USAID-ის პროექტი ზრდა მუშაობს ტურიზმის მიმართულებით აქტიურად და ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, რაზეც შევჯერდით ტურიზმის ადმინისტრაციასთან, იმისთვის რომ ზუსტად აი ეს სერვისები და ის ფუნქციები, რაც აქვს ტურიზმის საინფორმაციო ცენტრებს რეგიონებში, უფრო იყოს გამართული, უფრო იყოს ეფექტურად მუშაობდეს, ისე რომ უფრო მეტი ტურისტი მიდიოდეს იქ ცენტრში, მეტი სარგებლობდეს ამ მომსახურებით, რაც იქ არის რეგიონებში და რაც მთავარია, საბოლოო ჯამში გამოიწვიოს ამან ის, რომ მეტი ტურიზმი ათვალიერებდეს ღირსშესანიშნაობებს, რასაც ტურიზმის საინფორმაციო ცენტრი შესთავაზებს მათ, ასევე მეტი ღამე გაათიონ იქ რეგიონში, რაც თავისთავად შემოსავლებს გაზრდის იქაური ადგილობრივი მოსახლეობის. თვითონ ექსპერტი ჩვენი მოწვეული კარმენ ალტესი, რომელიც არის არაჩვეულებრივი ადამიანი, უსაზღრო ცოდნის მატარებელი, ესე ვთქვათ, და ძალიან გამოცდილი ზუსტად ამ კონკრეტული მიმართულებით. მას უმუშავია არაერთ ევროპულ ქვეყანაში. ევროპულ ქვეყნებში, კონკრეტულად ტურიზმის საინფორმაციო ცენტრებში, ზუსტად ის არის ადამიანი, რომელმაც უნდა გააკეთოს ახლა ჩვენთვის რეკომენდაციები, დაწეროს ესე ვთქვათ, შეიმუშაოს რეკომენდაციები, რაც ზუსტად საშუალებას მოგცემს ჩვენ გავიგოთ რა არის ის, რაც გვაკლია, რა არის ის, რაც გვინდა, რომ მეტი იყოს, დამატებით იყოს ზუსტად არსებობდეს ამ ცენტრებში, იმისთვის რომ უფრო მის პირველი შეფასებით რა მდგომარეობა არის ახლა, ალბათ არის რაღაც კარგი მხარებიც, მაგრამ იქნება ხარვეზებიც. რა თქმა უნდა, ზოგადად კმაყოფილი დარჩა რეგიონებში, როდესაც დაათვალიერა მან ყველა საინფორმაციო ცენტრი, არიან რეგიონები უფრო აქტიურები, მაგალითად ოპერატორები, გოგონები, რომლებიც იქ მუშაობენ, არიან აქტიურები, უფრო მეტი დაუშვათ უნარჩვევები აქვთ იმისთვის, რომ სწორად ემსახურონ სტუმრებს, არიან რომლებსაც უფრო მეტი გადამზადება ჭირდებათ, უფრო დიდი თქვათ ესე ვთქვათ გამოწვევა, რაც არის ჩვენი აზრი და ქალბატონი კარმენის აზრითაც არის ინფრასტრუქტურული მოწყობა. რაც მთავარია ცენტრი იყოს ისე ინფრასტრუქტურულად გამართული, იყოს იქ ისეთი აღჭურვილობა თუნდაც და მასალები, რომელიც ზუსტად საჭიროა ტურისტისთვის. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როცა სტატისტიკა გვიჩვენებს, რომ ორგანიზებულ ჯგუფებზე მეტად ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, დაგებული და ტურისტები ჩამოდიან, რომლებსაც აუცილებლად ჭირდებათ როგორც საინფორმაციო ცენტრები, ასევე რაღაცა გარკვეული საინფორმაციო ინფრასტრუქტურა ქვეყანაში, რომ გაერკვიონ. ნამდვილად, ზუსტად ამიტომაც ეტაპობრივი არის ჩვენი დახმარება და ესეთი თანამშრომლობა ტურიზმის ადმინისტრაციასთან. ქალბატონი კარმენი შეიმუშავებს რეკომენდაციებს და უკვე შექმნის სახელმძღვანელო ზუსტად როგორ უნდა ფუნქციონირებდეს საინფორმაციო ტურისტული საინფორმაციო ცენტრი. ეს სახელმძღვანელო მერე გაუზიარდება, რა თქმა უნდა, ყველა საინფორმაციო ცენტრს, როგორც სიუჟეტში იყო აღნიშნული, 20 საინფორმაციო ცენტრის წარმომადგენელი ესწრებოდა და 60 ადამიანი გადამზადდა. კი, რა თქმა უნდა, შემდეგი ტრენინგებიც გვინდა, რომ შემდეგი ტრენინგებიც დაგვეკმოთ უკვე ქალბატონი
ქალბატონი ამი ექსპერტის რეკომენდაციების საფუძველზე მოგიხსენებათ ასევე ტრენინგებს ესწრებოდნენ ადგილობრივი მუნიციპალიტეტების წარმომადგენლები, იმიტომ რომ იქაც არის იცით ტურიზმის დეპარტამენტები და მათი თანამშრომლებიც ესწრებოდნენ ამ ტრენინგებს და მათაც გაიზიარეს ეს ცოდნა, რაც ქალბატონმა კარმენმა გაუზიარა მათ. რეალურად ასევე ტრენინგების მიღმა ჩვენი პროექტის ფარგლებში დაგეგმილი გვაქვს მცირე გრანტები გავცეთ ამ თითოეულ საინფორმაციო ცენტრზე. დაახლოებით 5-დან 10,000 დოლარამდე იგეგმება თითოეული ცენტრის, ოღონდ რა თქმა უნდა ჩვენი სამიზნე რეგიონების ფარგლებში, რაც თავისთავად დაეხმარება თითოეულ ცენტრს იმისთვის, რომ სწორად აღიჭურვოს, სწორი დიზაინით, ის აღჭურვილობა, რაც საჭიროა იქ ელემენტარული, რომ აუცილებლად არსებობდეს სტანდარტიზირებაც ალბათ თუნდაც დიზაინის კუთხით მომსახურების და ინფორმაციის და საპრომოციო მასალაც უნდა იყოს, რომ ცენტრიდან ცენტრამდე ვინაიდან ქსელი არის რაღაც გარკვეული სტანდარტი გვხვდებოდეს და რა თქმა უნდა, ზუსტად ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მოთხოვნაც ექსპერტის მიმართ, რომ მან ზუსტად რეკომენდაციებში ეს გაითვალისწინოს, სტანდარტი შეგვიქმნას რაღაცნაირი ფუნქციები ისე იყოს გაწერილი, ყველა მოხდეს ამისი რეპლიკაცია მერე ყველა საინფორმაციო ცენტრში. არსებობს სხვადასხვა მოდელები საინფორმაციო ცენტრების. არის კომერციული, რომელიც თვითმყოფადია და ნიშნავს იმას, რომ თვითონვე გამოიმუშავებენ თავიანთ შემოსავალს და შემდგომში უკვე განვითარებაში დებენ. რამდენად ეს შესაძლებელია, როგორ ვფიქრობთ საქართველოში? იცით რა არის, რამდენადაც ვიცი, არის ამის სურვილი, არსებობს და ადმინისტრაციაც ამ მიმართულებით მუშაობს, რომ რაღაც ეტაპზე მოხდეს ამ ცენტრების კომერციალიზაცია. და დაიკერძო სექტორთან შეიძლება ეს მოვიდეს კონფლიქტში, თუნდაც იმ კუთხით, რომ რაღაც კონკურენციის ნაკლებად მგონია მაინც კონკურენციაში მოვიდეს, იმიტომ რომ ზუსტად ის ადგილობრივი ბიზნესები, თუნდაც რომლებიც ტურიზმში არიან ჩართული, ისინიც კი ისარგებლებენ და მათთვისაც კარგი იქნება, რომ ტურისტული ცენტრები არსებობდეს. საინფორმაციო ცენტრი იქნება მედიატორი, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობის ტურისტულ სერვისებს გაყიდენ და პირიქით ხელს შეუწყობენ. პირიქით ხელს შეუწყობენ იმისთვის, რომ მეტი მათი სერვისები და მომსახურება გაიყიდოს ზუსტად აი ამ ტურისტული საინფორმაციო ცენტრების მეშვეობით. მე მგონი, რომ პირიქით უფრო დამხმარე ესეთი ინსტრუმენტი იქნება მათთვის ნამდვილად რეგიონში. მეც ნამდვილად ვფიქრობ, რომ მომავალში თუ კომერციული გახდა ტურიზმის საინფორმაციო ცენტრები, ალბათ მომსახურებაც და ბევრი მოტივაცია იქნება, რომ თვითონ ბევრი მოტივაციაც იქნება ტურიზმის საინფორმაციო ცენტრს უფრო შეიძლება მეტი რაღაცა კრეატიულობა შეიტანონ და მეტი სერვისები ისე გაყიდონ, რომ მეტი შემოსავალი თვითონაც მიიღოს და მდგრადი იყოს ცენტრი ზოგადად და თვითონ შეინახოს თავის თავი, ესე ვთქვათ. შესაბამისად, ეს გაზრდის უკვე მათ ფუნქციონირებასაც გაზრდის, ესე ვთქვათ, ფუნქციური გახდება უფრო რეალურად საინფორმაციო ცენტრი. ამის შედეგად ასე ვფიქრობთ. თუმცა ესეც იქნება ერთ-ერთი რეკომენდაცია, დაუშვათ როგორ უნდა მოხდეს ეს ეტაპობრივად და რა არის ამისთვის საჭირო, რომ დაუშვათ ადმინისტრაციის მხრიდან გაკეთდეს, რომ როდესღაც რაღაც ეტაპზე ეს მოხდეს. ესეც გათვალისწინებულია რეკომენდაციებში. ასევე მინდა ვახსენო აუცილებლად, ცოტა ხანში, ზუსტად რამდენიმე დღეში ერთ კვირაში იგეგმება რუმინეთში სტადი ტური, ესე ვთქვათ, სასწავლო ტური, სადაც ადგილობრივი მუნიციპალიტეტები ჩვენი რეგიონებიდან, ტურიზმის საინფორმაციო ცენტრებიდანაც, ტურიზმის დეპარტამენტიდანაც მიდიან რუმინეთში, სადაც ნახავენ ზუსტად როგორ მუშაობს ეს საინფორმაციო ცენტრები, ასევე ნახავენ რა ფუნქცია აქვს ადგილობრივი განვითარების ორგანოს, როგორც ეძახით DMO-ს. რუმინეთი უფრო მაღალ საფეხურზე. კი, ამ კუთხით ნამდვილად ბევრად განვითარებულია იქ. კამელი ამაში ჩართული. იცით რა, კარმენი ამ ნაწილში არ ყოფილა ჩართული, მაგრამ ჩვენ კოლეგები გვყავს რუმინელები, რომლებიც დაგვეხმარნენ ამ ტურის მოწყობაში და რუმინეთის საელჩოც თანამშრომლობს ჩვენთან ამ კუთხით, ამ მიმართულებით და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ჯგუფი დაახლოებით 20 კაციანი ძალიან ისეთ საჭირო ცოდნას ჩამოიტანენ იქიდან და უკვე დანერგავენ ამ გამოცდილებას თავიანთ უკვე ორგანიზაციებში. კი, გეთანხმები, იმიტომ რომ პრინციპში საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების გარდა მნიშვნელოვანი არის, როცა გადიხარ ქვეყნის გარეთ და შენ თვითონ ხედავ და აფასებ, რისი გადმოტანა შეიძლება და კი, რა თქმა უნდა, ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა შეიძლება კარგად გამოგდის, მაგრამ კიდევ უკეთესიც შეიძლება. შესაბამისად, საერთაშორისო გამოცდილებაც ამისთვის არსებობს და იქნება თუ არა რეკომენდაციები ლოკაციებზე, მაგალითად, კიდევ სად შეიძლება რომ გაიხსნას, ან მაგალითად რაღაც ადგილებში იქნება პირიქით არ უნდა იყოს. კი, რა თქმა უნდა, რეკომენდაციები სავარაუდოდ ამასაც გულისხმობს, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყოვლის მომცველი იქნება ეს რეკომენდაციები, სად უნდა არსებობდეს, სად არის უფრო მომგებიანი ცენტრი იყოს, რატო უნდა იყოს იქ, რა ფუნქციებს უნდა ატარებდეს, ოპერატორები რა უნარჩვევებს უნდა ფლობდნენ, რა მასალები უნდა იყოს იქ სისტემაში, რა უნდა იყოს ის ინფორმაცია მუდმივად განახლებადი, რომლებიც ტურისტებს ჭირდებათ. ანუ მთლიანად აბსოლუტურად დაწყებული ინფრასტრუქტურიდან დამთავრებული ოპერატორებამდე ყველაფერი რეკომენდაციებში იქნება. ციფრული ტექნოლოგიების გამოყენება. კი, რა თქმა უნდა, ყველაფერი მაინც მიდის ახალ
ინოვაციებამდე და ტექნოლოგიებამდე შესაბამისად ესეც გვინდა რომ გამოყენებული იყოს ამ ყველა ცენტრში. ძალიან საინტერესოა. იმედი მაქვს რომ ძალიან მალე საქართველოში იქნება გამართული ტურიზმის საინფორმაციო ცენტრები, სადაც მივიღებთ როგორც შიდა ასევე საერთაშორისო ტურისტები კარგ მომსახურებას და ინფორმაციას, რომელსაც მოგზაურობის დროს გამოვიყენებთ. დიდი მადლობა ქეთის სტუმრობისთვის და ჩვენ შემდეგ სამშაბათამდე გელოდებით ახალი რუბრიკით და თემით. მადლობა, გელოდებით ჩვენ საქმიანი დილის სტუდიაში. შენ და რა თქმა უნდა შენს სტუმრებს, რომლებიც ყოველთვის საინტერესო და მნიშვნელოვან თემებზე საუბრობენ. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის ქეთევან ჭუმბურიძეს. ჩვენ კი დღევანდელ საქმიანი დილას სწორედ ტურიზმის რუბრიკით ვასრულებთ. ხვალ დილის 8 საათზე შევხვდებით ერთმანეთს და დილას ისევ საქმიანად დავიწყებთ. თუმცა იქამდე ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემები გრძელდება 11 საათზე გვანცალაღიძეს ველოდოთ, 3 საათზე ბექა ბაციკაძეს და ასევე შემაჯამებელი საქმის კურსით ისევ ბექა დაგიბრუნდებათ დღის ბოლოს 22 საათი და 45 წუთზე ბედნიერ დღეს გისურვებთ.